საღამო მშვიდობისა ბატონებო, ეს არის პარასკევის შესაბამისად, ეს არის დიდი სივრცე, როგორც იცით, არის რადიოს სივრცე FM 98.5. ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში, ჩვენ ყოველთვის ვართ პირდაპირ ეთერში. შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ Facebook ტრანსლაციას, მოგვიანებით იქნება YouTube-ის ფაილი, ვიდეო შესაბამისი და ამდენად გთხოვთ, რომ ესე იგი ტრადიციულად დაალაიქოთ ეს ვიდეო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. გულისხმობ YouTube-საც და Facebook-საც. რა მინდა გითხრათ, დღეს ყავს არაჩვეულებრივი მეგა ტანდემი, ფსიქოლოგი რამას საყვარელიძე, პოლიტოლოგიც, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაინტერესებს, აი დღეს გჭირდება ფსიქოლოგის, ძალზედ კვალიფიციური, გამოცდილი ბრძენი ფსიქოლოგის ხედვა და საჯარო პოლიტიკის სპეციალისტი, ასევე არაჩვეულებრივი ხედვის მქონე ადამიანი პატა გურგენიძე, მოგესალმებით ბატონებო. საღამო მშვიდობისა, მოკლედ რა მინდა გითხრათ. არ მეგონა თუ აი 53 წლის ასაკში აი ესე არ მოვიწყებდი რა და ამისთვის დიდი მადლობა ილონ მასკს და დონალდ ტრამპს. გუში რაღაცეთ ქართული პოლიტიკა მოგწყენდა უკვე. ქართული პოლიტიკა მოსაწყენია უკვე დიდი ხანია. იმიტომ რომ უაზრობა, აზრი არ აქვს. იქ რასაც ოპოზიციურ მედიას დღეს რაღაცა სიუჟეტი შემკდა, უბრალოდ გავიარე იმ ოთახში ტელევიზორს უყურებენ. ზონებად არის დაყოფილი, მაგრამ ჩემს ზონაში ტელევიზორი არ არის. ხო და მოკლედ უყურე ამ სიუჟეტს და ეს პირველად არ არის შემარ იმდენად აშკარად იყო კორესპონდენტი ამბობს ანუ აქ რაღაც თხრობა ხო რაღაც აი ნარატივს რო ეძახიან და ის კადრი ფრეიმი რა ეს კარტინკა აბსოლუტურად არ შეესაბამება იმას რასაც ლაპარაკობს კორესპონდენტი ანუ იქაც ხო ისმის რაღაცებს ხო ლაპარაკობენ აბსოლუტური დისონანსია შინაარზე აღარ ვამბობ მანერაზე თხრობის აბსოლუტური კატასტროფაა. მოკლედ ქართულ პოლიტიკაში და ეს კარგი შენიშვნა გააკეთეს ბატონ რამეს რატომ? გეოპოლიტიკური გადაცემების ეხლა ვატყობ ესე იგი ამ გადაცემაზე დიდი სივრცე საშუალო მაჩვენებელი არის დაახლოებით 25-30,000. ეს არის მხოლოდ YouTube-ი. მე არ ვამბობ იქ არაკორექტულია ეხლა Facebook-ზე შევაუყუროს რამდენიმე წამის განმავლობაში და ამასაც აფიქსირებს, ხშირად Facebook-ზე ადის 120,000, 150,000 ნახვა და ჩვენ არ ვიცით ახლა რადიო მსმენელი რამდენია. ამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გეოპოლიტიკის მიმართ ინტერესი არის გაზრდილი და ამ გადაცემის გარდა ხო არის უამრავი სხვა გადაცემა. მე შეხა შემიძლია 5-10-მდე უბრალოდ არ დავიწყებ ჩამონათვალს, რომ ვინმე არ გამორჩეს, არის უამრავი გადაცემა, რომელიც ასევე სარგებლობს პოპულარობით. ეს არის ძალიან ნიშანდობლივი, ვინაიდან აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო მსგავსი რამ ჯერ კიდევ 5 წლის წინ. ჩვენ რატომღაც გვეგონა სულ რომ აი სოფლიოც მზეს და ყველაფერი საქართველოს ირგვლივ ტრიალებს და გეოპოლიტიკური რატომ ყვებით იმ ამბებზე რომელიც ხდება გარეთ. იმიტომ რომ ამ პროცესებზე არის დამოკიდებული მათ შორის ჩვენი ქვეყნის ბედი ეს ერთი და მეორედ ის რაც ხდება საქართველოში, ეს არის პირდაპირი ანარეკლი იმ პროცესებისა, რომელსაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ სოფლიოში. აი რომ შევადაროთ უბრალოდ რაღაც მეტაფორა მარტივი რომ ავიღოთ. აი არის ამერიკის შეერთებული შტატები. ზე სახელმწიფო, ჯერ კიდევ ზე სახელმწიფო, უზარმაზარი რესურსის პოტენციალის მქონე, ტექნოლოგიური, ფინანსური, სამხედრო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ეს ქვეყანა ქმნის თავის გრავიტაციას და ჩვენ განვიცდით ამ გრავიტაციას, ჩვენ ვგრძნობთ ამას, ასევე უკვე ვგრძნობთ ამ ვიბრაციას, რომელიც მომდინარეობს ჩინეთისგან. ასევე შეუძლებელია არ იგრძნო რუსეთის გინდათ აგრესიული ველი დაარქვით, რაც გინდათ, მაგრამ ის რომ ეს გავლენას ახდენს მათ შორის შიდა პოლიტიკურ ვითარებას, ეს აშკარა. უბრალოდ ამის არ გათვალისწინება იქნებოდა სრული იდიოტიზმი, რაც ახასიათებს გარკვეულ სპექტრს პოლიტიკური პარტიების, ახლა აღარ დავასახელებ, ეგრე მიხვდებით. ამდენად ჩვენთვის საქართველოს გულისხმობ, ჩვენთვის არის ძალზედ მნიშვნელოვანი, რომ გავითვალისწინოთ აი ეს მღელვარება და
სწორი ნავიგაცია ავირჩიოთ. აქ არ არის მხოლოდ სცილა და ხარიბდა შორის რაღაცა, ეს რაღაცა შესაძლებლობა რომ ავწდეთ ხო ამ გრავიტაციებს. აქ არის უამრავი მოთამაშე რეგიონული მათ შორის თურქეთის არ დაგვიწყდეს, არ დაგვიწყდეს აზერბაიჯანი, არ დაგვიწყდეს ირანი. ამდენად ის რასაც ჩვენ ვყვებით, გულისხმობს იმას, რომ გვინდა ეს თუ არ გვინდა ეს პირდაპირ თუ ირიბად მოახდენს გავლენას ამ ჩვენს კომპოზიციაზე, ჩვენს სტრატეგიულ გეზზე, ჩვენს განვითარებაზე ბოლოს და ბოლოს. მოკლედ, ბუნებრივია, დღეს ვსაუბრობთ, ჯერ გუშინ კიდევ ფიქრობდი, რომ რაღაცა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ მოხდა ამ კვირაში და ძირითადი თემების მიმოხილვა დაგვეწყო, თუმცა ის რაც მოხდა გუშინ, გულისხმობ ტრამპის და მასკს შორის ატეხილ კონფლიქტს. მე მგონი ამ ყველაფერმა დაჩრდილა ყველა დანარჩენი პროცესი, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მართალი გითხრათ, მე ყოველთვის ველოდებოდი ჰო ჰენრის აქ ერთ-ერთი მოთხრობა, რომელიც იქ არის ფრაზა, რომელიც ძალიან პოპულარულია. ბოლივარი ვერ გაუძლებს ორს. ბუნებრივია, ტრამპის და მასკის თანამშრომლობა რაღაცა პერიოდის, ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში შეუძლებელი იყო. თუმცა მოულოდნელი იყო ის, რომ ეს სწრაფად მოხდა მათი დაშორება და აბსოლუტურად მოულოდნელი იყო ის ელვისებური სისწრაფე, რომელსაც გუშინ ვადევნებდი თვალყურს ამ დრამატურგიას, როგორ მოხდა ესკალაცია, უკიდურესი ესკალაცია, ჯერ კიდევ 3 დღის წინ ყოფი მეგობრების ჩვენ ის ადევნებს თვალყურს, უყურებდა ამ ვიდეოს, სადაც ტრამპი თეთრ სახლში იღებდა მასკს, გადასცა ოქროს გასაღები, მის შვილთან ერთად, ეფიცებოდა ძმობაში და მეგობრობაში, ასევე ესე იგი არც მასკი ავლენდა რაღაც განსაკუთრებულ აგრესიას, თუმცა გარკვეული სიგნალები მანამდეც იყო. მოკლედ, ახლა მოდით ტვიტების დათვალიერება აბსოლუტურად შეგექმნება ცრული წარმოდგენა იმისა, თუ რა ხდებოდა გუშინ მასკსა და ტრამპს შორის უბრალოდ მცირე პრეისტორია ამ კონფლიქტის. მოკლედ, თქვენ იცით, რომ მასკმა დატოვა დოჯი, ეს პრაქტიკულად სამსახური, რომელიც მან შექმნა. და იცით ისიც, რომ კონგრესმა მიიღო კანონი ბიუჯეტის შესახებ, რომელიც გულისხმობდა, პრაქტიკულად ისევ ემისიის ხარჯზე, როგორც ჩანს, ჩართეს საბეჭდი მანქანა და სახელმწიფო დავალიანება წელიწადში, ანუ დეფიციტი შეადგენს $2.5 ტრილიონ. მასკი იყო უკიდურესად უკმაყოფილო ამით და ჯერ კიდევ ერთი კვირის 10 დღის წინ მიუძღვნა ამ კანონ პროექტის მიღებას ერთ-ერთი პოსტის, სადაც კონგრესი გააკრიტიკა, გააცამტყვრა დემოკრატების, რესპუბლიკელების. შემდეგ გუშინ გამოაქვეყნა პოსტი, სადაც წერს დაურეკეთ სენატორებს, დაურეკეთ თქვენს კონგრესმენებს, ამერიკის გაკოტრება არ არის კარგი საქმე. ეს ტვიტი თუ არის, კი ბატონო. შემდეგ ესე იგი წერს შემდეგს ჩემს გარეშე ტრამპი ვერ მოიგებდა დამარცხდებოდა ამ არჩევნებში. მე რო არა დემოკრატები გააკონტროლებდნენ, ესე იგი სენატს, ანუ კონგრესს და იქნება იქ პროპორციების გადანაწილება იქნებოდა 51-49-ზე. აი ამაზეც მინდა მცირე ახსნა. ანუ ის რომ მასკმა მართლაც უდიდესი კონტრიბუცია შეიტანა ტრამპის წარმატებაში, ეს აშკარაა. ჯერ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კონტრიბუტორი იყო ოფიციალურად შეიტანა, მე მგონი 250 თუ 300 მილიონი დოლარი რესპუბლიკელების საპრეზიდენტო ფონდში. ამის შესახებ ყველა მიცის. და გარდა ამისა, მასკმა იკისრა საკმაოდ რთული ელექტორალური კამპანიის, ადრესირებული კამპანიის განხორციელება ეგრეთ წოდებულ მერყევ შტატებში. იყო 5 შტატი და სწორედ ამ 5 შტატში წყდებოდა გამარჯვებულის ბედი.
მასკის ძალისხმევის შედეგად 5-ვე შტატში დონალდ ტრამპმა გაიმარჯვა. ტექნოლოგიურად აღწერს სხვა გადაცემაში, უბრალოდ ძალიან ბევრი დრო რო არ წაგართვათ. ეს ფაქტია, მოკლედ და სწორედ ამ ფაქტს აფიქსირებს მასკი. შემდეგი ტვიტი, აბა მანახეთ რომელი აქ მე შეიძლება აჰა. ხომ არ დადგა დრო ახალი პოლიტიკური პარტიის შესაქმნელად. იმ 80%-ისგან შემდგარი, რომელიც შუალედს წარმოადგენს. მოკლედ, აი ეს გამოკითხვა, ეს ყველაფერი ხდება გუშინ. ეს ხდება აი რა ვიცი, რაღაცა 20 წუთიან ნახევარსაათი ინტერვალით. პულემეტის სიჩქა. შემდეგი სკრინი, ასევე, აბა მანახეთ. ხო, შემდეგ ესე იგი ტრამპი აქვეყნებს, ტრამპი პასუხობს, რომ აი მასკის ილონთან მქონდა ლაპარაკი და მოკლედ მის ეს ელექტრომანქანები არავის არ სურს. არავის არ სჭირდება, არავის არ უნდა ამ მანქანების შეძენა და აქ პასუხობს ილონ მასკი, როგორი უმადურობაა, ეს ძალიან სამწუხაროა. შემდეგი ტვიტი. კიდევ შეგახსენებთ, ეს ყველაფერი ხდება გუშინ, მთელი ღამის განმავლობაში. შემდეგ ხო, ილონ მასკი აქ წერს, რომ კი, მაგრამ ტრამპს რაღაც 3.5 წელი დარჩენია. აი ამ ბოლო ვადის ამოწურამდე და მე 40-ზე მეტი წელი უნდა ვიცხოვრო. ესე დარწმუნებული არ ვიქნებოდი მასკის ადგილას, მაგრამ მაინც ესე საგულისხმოა. შემდეგი ტვიტი. მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური თუ არ მერევა. ერთი ტვიტი. ის პედოფილიის ვარიანტი? ეს რა არის? Epstein file. Epstein. ესე იგი დონალდ ტრამპი იყო ეპშტეინის ფაილებში. ეს არის რეალური მიზეზი იმისა, რომ ამათმა დამალეს ეს საჯაროდ. შვენიერ დღეს გისურვებ დონალდ. აი ესეთი შინაარსის ტვიტია და ეს ტვიტი შეიძლება, პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის უკვე წითელი ხაზების, ყველანაირი იყო წითელი ხაზების დარღვევა და ირიბი დანაშაულის ამოყენება და დაყენება პედოფილიაში. ვინაიდან ვიცი ჩვენ ეპშტეინის პროცესი, ეპშტეინის სკანდალი, მისი სიკვდილი და ეპშტეინის გადაცემაც კი გვაქვს, რომ ყვებით ამის შესახებ. ამდენად ეს ტრამპის გვარი არ ფიგურირებდა. ტრამპის გვარი მართალი გითხრათ ფიგურირებდა სტუმრებს შორის. კონტაქტის შორის. მაგრამ იქ მე მგონი მთელი ელიტა არის ნამყოფი ეპშტეინის კუნძულზე და მის თვითფრინავზე, ლაიდერზე, რომელზეც მოკლედ გვაქვს თუ არა დარჩენილი რამე სხვა სკრინი? კი ბატონო, შემდეგ უკვე ჩაერთო, ესე იგი, სტივ ბენონი, ერთ-ერთი გავლენიანი ტრამპის ერთ-ერთი იდეოლოგი, საერთოდ მაგას იდეოლოგი, სტივ ბენონი ჩაერთო ამ კამპანიაში და მოითხოვა ილონ მასკის ხალხო დეპორტაცია. დეპორტაცია მოითხოვა და ყველა ბიზნესის პრაქტიკულად კონფისკაცია. მათ შორის სტრატეგიული, რაც არის NASA-სთვის სტრატეგიული Starlink-ები და კოსმოსური ხომალდების გაშვების ერთ-ერთი დრეგონი არის და გუშინ დაემუქრა, მე წაშალა ეს ტვიტი თვითონ მასკმა. ესე იგი, ეს არის ერთადერთი ხომალდი, რომელიც ახორციელებს სტრატეგიულ მისიას კოსმოსში. NASA ვეღარ ახორციელებს, ამას ახორციელებს მისია ეს ერთ-ერთი სტარტაპი აღარ არის SpaceX ხო? თუ Falcon. და მოკლედ მასკი პასუხობს, რომ ბენონი არის ნამდვილი იდიოტი. ამაზე ესე იგი ბენონი გამწარდა კიდევ უფრო მეტად და კიდევ ერთხელ მოითხოვა ეს დადეთ ეს მისი
ტვიტი, მოითხოვა მასკის დეპორტაცია. მე ის არის რომ მე სტიბენონი აგრძელებს პარიას ეძახის ესე ილონ მასკს ამბობს რომ ის არც რესპუბლიკელებს უყვარს და საერთოდ ამ დღის შემდეგ ის გახდა განდევნილი ესე იგი რესპუბლიკური პარტიისთვის. მოკლედ ეს არის რაც ხდებოდა დღეს გაგრძელება რა არის დღეს ესე იგი ჩაერია GD Vance-ის სხვათა შორის ერთ-ერთი პროვოკაციული სხვა ტვიტიც იყო უამრავი ტვიტი იყო ეს არის რაღაც ნახევარიც კი არ არის ტრამპ ილონ მასკი მოითხოვდა იმპიჩმენტის საკითხის დაყენებას კონგრესში და პირდაპირ ახდენდა GD Vance-ის პროვოცირებას, რომ მას დაეკავებინა, ესე იგი, ტრამპის და რეკომენდაციას უწევდა Vance, რა თქმა უნდა, ნუ Vance რა თქმა უნდა გაემიჯნა ამას, ძალიან ბევრი, ესე იგი, ხო, აქ გამოცოცხლდნენ დემოკრატები, ნუ გზნეს რომ აბსოლუტურად დემორალიზებული, აბსოლუტურად პასიური, ჯერ კიდევ რაღაცა იმაში ნოკდაუნის მდგომარეობაში ყოფილი დემოკრატიული პარტია, მთელი ეს ლიბერალური ბანაკი გამოცოცხლდა. იქ ვიღაც ორი კონგრესმენი გამოჩნდა და თქვა რა, შტეინის ფაილებთან ეხლა რაც მასკმა დაასახელა, ეს უნდა გამოვიძიოთ. მოკლედ, ნუ პროცესი არის, დღეს გავრცელდა ინფორმაცია რომ თითქოს და უნდა მოხდეს შერიგება ტრამპმა თუ მასკმა უნდა გადაურეკონ ერთმანეთს თეთრი სახლის ადმინისტრაცია ამას უარყოფს მე ახლა არ ვიცი რა ხდება მოცემულ მომენტში მაგრამ ეს კონფლიქტი რა თქმა უნდა ჩემი აზრით მოახდენს გავლენას როგორც ამერიკის და პოლიტიკაზე ასევე იმ პროცესებში რომელიც ვითარდება მსოფლიოში მოკლედ ეს დავამთავრეთ და მოდით ახლა დავიწყოთ უშუალოდ ესე იგი განხილვა ამ პროცესის ბატონო რამას თავად ბატონო დღეს გავრცელდა გარდა ამისა ზაზა შათირიშვილის წელი ძალიან საინტერესო წელი რომელიც პირდაპირ არის მხოლოდ აი ამ პროცესისთვის არის მიძღვნილი აი ფოკუსირება რაღაც მცირე რაღაცა პუბლიცისტური მონოგრაფია რომელიც ეხება ამ პროცესის გაანალიზებას რაღაცებში ვეთანხმები, რაღაცებში არ ვეთანხმები. ვერსია იმის შესახებ, რომ საინტერესოა, რომ უდესაც ადევნებდა თვალყურს სხვადასხვა მედია, როგორ აშუქებს, მათ შორის ჩვენი მედია, როგორ აშუქებს, დაინახა ის მედია, რომელიც მთლიანად არის დასავლეთის კონტროლის ქვეშ. მაგალითად ერთ-ერთ არხს ასახელებს რა მე მგონი Euronews თუ რაღაცას მოკლედ იქ არის რა აშკარად ჩანს რომ აი ეს ლიბერალური მედია ამ კონფლიქტში იკავებს ილონ მასკის მხარეს ეს ერთი მეორე არის ის რომ და ეს ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები მასკი კიორწისი ტილი ეს არის მათ კიდე ეძახიან PayPal-ს მაფიას ეს არის ტექნოკრატების გუნდი ერთი არის ბლოგერი და ფილოსოფოსი ნუ მასკი ვიცით ტილი არის ძალიან გავლენიანი ასევე PayPal-ის ესე იგი მფლობელი მილიარდერი ღია gay რომელმაც შექმნეს anti-LGBT კონცეფცია აი ეს დროშები რო არის ხა ჩამოწეული მთელ სოფლიოში ეს არის ტილის დამსახურება მოკლედ აი ეს გუნდი რომელიც თითქოს და კი არა ყველაფერი გაკეთა იმისთვის რომ ტრამპს გაემარჯვებინა ამ გუნდის გარეშე მე აბსოლუტურად არწმუნებული ვარ ტრამპი ვერ გაიმარჯვებდა ამ გუნდს აქ თავისი ხედვა მომავლის ის გუნდი ხვდება რომ ტრადიციული კაპიტალიზმი კვდება რომ ამერიკის ჰეგემონია როგორც სახელმწიფოსი კვდება რომ ძველი ელიტის დრო არის ნუ მოჭმული ხო აი მონეტარისტული ფინანსური და ასე შემდეგ და ის თავაზობს კაცობრიობას სხვა მოდელს ეს მოდელი მჭიდროდ უკავშირდება ციფრულ საზოგადოებას, ციფრულ კონტროლს, სხვათა შორის ესენი არც მალავენ აქტოვანებას ჩინური მოდელთან მიმართ, სადაც არის სოციალური რეიტინგები, სხვადასხვა კონტროლის მექანიზმები, რაც ინერგება სხვათა შორის რუსეთში და ბევრი ფიქრობს, რომ რასაც მხარს უჭერს მასკიც. რა თქმა უნდა, რასაც მხარს უჭერს მასკი. ამდენად, აი ამ ესე იგი ასპექტში ციხილავს ამ კონფლიქტს. აი თქვენ რა სიტყოდით? მოდით
გნებო ჯერ გავაანალიზოთ ტრამპის ფსიქოტიპი და მასკის ფსიქოტიპი. მასკი ძალიან აგრესიულია. ტრამპი ბევრისთვის მოულოდნელად კორექტულობას ინარჩუნებს. რითი ახსნით ამას? დიდი მადლობა. თქვენს მაყურებელსაც რომელმაც მოიცალა ჩვენთვის. ეხლა თქვენ დაიწყეთ იმაზე მსჯელობის ერთ-ერთი ფრაგმენტი ეგ იყო თქვენ საუბარში, რომ ქართველებმა უნდა გავაანალიზოთ თუ არა. ქართველებს ხო გვიყვარს ისტორია ძალიან. და გავიხსენოთ, რომ დავით აღმაშენებელმა თავისი დროის მდგომარეობა ინტერნეტის გარეშე გაანალიზა და აქამდე არ ვიცით რეალური თუ დეკორატიული, მაგრამ ჯვაროსნები დააყენა დიდგორის ბრძოლაში. მათ შორის ჯაროს 1000-მდე იყო მე მგონი. ო. ეს იყო წმინდა წყლის იმდროინდელი მსოფლიო მდგომარეობის შემოტანა ქართულ სინამდვილეში. და თუ მოგწონს აღმაშენებლის აზროვნება და ნუ მოგეწონება შედეგი სახეზე, მაშინ ჩვენც უნდა დაუკვირდეთ, რომ დასავლეთ მსოფლიო ცხოვრება მართლაც ჩვენ მსოფლიო ცხოვრების ნაწილი ვარ და მსოფლიო ცხოვრება ჩვენზე მოქმედებს თითქმის პირდაპირ. ეხლა რა შეეხება ტრამპის და მასკის ურთიერთობას, ეს ვერსია, რომელიც ზაზამ შაცრიშვილმა ბრძანა, რომლის ანალიზი ყოველთვის საინტერესოა. და როცა იკამათები, მაშინ საინტერესოც გამოიხვა. მე მეჩვენება, რომ მაინც საკამათოა და ერთი მარტივი მიზეზის გამო. მასკის ფიგურა ეხლა შეიძლება იყენებს ლიბერალური სივრცე მასკის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მასკის ფიგურა მათთვის მისაღებია. ბევრ რამეს რომ თავი დაანებო წარსულს, აი ეხლაც მასკი თითს ადებს ვენსს როგორც კანდიდატს. ესე იგი, უკმაყოფილება ტრამპის პოლიტიკით ამით არ ნიშნავს იმას, რომ მასკი უარს ამბობს იმ ხაზზე, რომელზედაც ტრამპი დადგა და რომლის გამოც შეუერთდა მას მასკი, კერძოდ კონსერვატიულ ხაზზე. და რახან კონსერვატიული ხაზის ერთ-ერთი ყველაზე მკაფიო ხმა არის დღეს ჯედი ვენსი, ამიტომ მას მითითება, რომ ის უნდა იყოს მომავალი პრეზიდენტი, უკვე საერთოდ ხაზს უსვამს იმ ვერსიას, რომ შეიძლება მასკი კავშირში არის ლიბერალურ ძალებთან. თუმცა, რა თქმა უნდა, ლიბერალური ძალები არ ძინავთ. ხო რა. და თქვენ ნათქვამ შემოვატრიალებ, არა მარტო იმათი ცოდნა გვეხმარება ჩვენი მდგომარეობის გაგებაში, ჩვენი მდგომარეობაც გვეხმარება იმათ გაგებაში. და როგორც ჩვენთან უცბად ზურაბიშვილი ოპოზიციამ გამოაცხადა ლიდერად, რა თქმა უნდა, იქაური ტრამპის ოპოზიცია ეცდება, რომ პოპულარული ფიგურები ტრამპის ადმინისტრაციაში სათავისოდ გამოიყენონ და გადმოქაჩონ თავის. დემოკრატებს არ გაუმართლათ, იმიტომ რომ ზურაბიშვილის რანგის პოლიტიკოსი მათ არ ყავთ. არა, ნამდვილად. არც პაატა ბუჭულაძის. ჩვენ ოპოზიციას ძალიან უმართლებს ამ თვალსაზრისით. აბა. თან ჯერსალახ. და ამ ფონზე მე მაინც მგონია, რომ მართლა ეს ორი პიროვნების შეუთავსებლობის ფაქტია. ოღონდ ჩემთვის საყურადღებოა, რომ მასკი უფრო ტრამპისტია, ვიდრე ტრამპი ჩემის აზრით. ჯიდი ვენსეს იგივეს ამბობენ. ჯიდი ვენსეს იგივეს ამბობენ. ხო. და იქით ამ ხრიდან აკრიტიკებს რა. თვითონ ტრამპისგან აკრიტიკებს ტრამპს. და ამიტომ მგონია, რომ
მართლაც ხიდები გამოიძებნება ოდესმე, თუმცა გაუგებრად დაუდევარი ნაბიჯები გადადგა თვითონ მასკიმ რა ის წითელი ხაზები რომელიც ახსენეთ. მაგრამ არც მასკია დამждარი კაცი და არც ტრამპია. ორივეს აქვს ვერცხლის ტემპერამენტი. მას ტრამპისთვის ეს როგორც პოლიტიკოსისთვის შეფასება როგორც ქარიზმა, თუმცა ვერ ვიტყოდი რომ მასკის ქარიზმა არ აქვს და ბიზნესშიც არის ქარიზმის ფენომენი. რა თქმა უნდა. მაგრამ მე მაინც მეჩვენება რომ აი ეს ქარიზმატული ტრამპი იქცევა როგორც ქარიზმატული პიროვნება საერთოდ ქარიზმატულ პიროვნებებს რო შეისწავლეს ქარიზმატული პიროვნებები და ეს არ არის მარტო ისტორიული პიროვნებები ბიზნესში მაგალითად კამპანიის ხელმძღვანელი ქარიზმატულია და მოდი ვნახოთ როგორია ასეთ შესწავლის შედეგად აღმოაჩენს რომ ქარიზმატული პიროვნებები ტექსტში ურთიერთგამომრიცხავ რაღაცებს იძახიან ტექსტის დასაწყისში და ბოლოში ანუ სულ ხტუნაობენ ქცევაშიც ასეთი არამყარები არიან და აი ეს არამყარობა მათი ქარიზმის ერთ-ერთი ნიშანია დაახლოებით ქარიზმა რა არის ხალხი მოგყვება ხალხს შენსკენ აქვს ტენდენცია კამათელში არა ერთ და იგივე პასუხი რომ მოგივიდეს კამათელს აღარ გააგურებს კაცს ხო კამათელს აგურებს იმიტომ რომ სხვადასხვანაირია და ამ ქარიზმის მიმართ ორიენტაციას ქარიზმისკენ მიზიდულობაც მაგითაა განპირობებული რომ სხვადასხვანაირი ისე რომ ეს იმის ბუნებაში ქარიზმატულობაში ზის როგორც აუცილებელი თვისება არამყარობა არ უნდა იყოს მოსაწყენი რაც თავარია და ეს ხელოვნური არ არის რაც თავარია ბუნებრივია ხელოვნური ქარიზმატულობა ძალიან ესეთ ძნელი შესაქმნელი და ამდენად ეჭვი არ მეპარება რომ ტრამპმა თუ რაიმე და თან დავაკვირდეთ ტრამპის შეფასებები მასკის მიმართ ნაკლებად რადიკალურია მასკი უფრო დაუნდობელი აღმოჩნდა ამ შემთხვევაში ისე რომ მასკიმ უფრო ნევროტული რეაქცია მიცა ტრამპს. ნუ მას აქვს აი ალზბერგის ანუ აუტიზმის ერთ-ერთი სპექტრი. ეს თვითონაც აღიარა და ეს ცნობილი ფაქტია. მე არ ვიცი ახლა ამ სპექტრს რა იწვევს, მაგრამ მისი ინფანტილობა ეგ არავინ არ იცის. ხანდახან ინფანტილური ადამიანის ტოვებს და აქედან შეიძლება აგრესიაც იყოს. მას რამდენიმე აგრესიული ხტომა მე მახსოვს მთელი მისი კარიერის განმავლობაში. ესიც აგრესიული გამოხტომა იყო. დეტალები ძნელი სათქმელია რა დეტალმა იმუშავა მის აგრესიულობაზე, მაგრამ ფაქტია რომ აგრესიული იყო, მაქსიმალურად აგრესიული. დაუნდობელიც. კი, დაუნდობელი. ეხლა ეპშტეინის ხსენება ფაილების, ეს ხო პირდაპირ მინიშნება რომ აბა ეპშტეინის ფაილი რა ასოციაცია გაქვს? პროსტიტუცია, პედოფილია. აი ეს ასოციაცია გაქვს ეპშტეინის. აბა თან როდინდელი ხო პრინციპში მაგრამ ნუ ფაქტია რომ ამოწია რაც შეეძლო ყველა ნეგატიური ასოციაცია რაც ქონდა ტრამპზე ყველაფერი ამოწია და დაყარა ასე რომ მასკი უფრო დაუნდობლად იბრძვის არ არის გამორიცხული მე უფრო მივემხრობოდი იმ ვერსიას რომ მასკის ეს იმპულსი გააჩინა იმ ჩინოვნიკურმა წრეებმა ერთის ხრივ რასაც დიპსტეიტს ეძახით ხოლმე საქართველოს და მეორეს ხრივ ბიზნეს წრეებმა რომლებისთვისაც ტრამპის პოლიტიკა საკმაოდ ძვირადღირებული აღმოჩნდა და ამ პოლიტიკის გაგრძელება შეიძლება მათთვის დიდი რისკის ისევ როგორც მასკისთვის ოღონდ მასკმა თავის დანაკარგები ტრამპის პოლიტიკით გამოწვეული არ აღნიშნა მაგას არც მიექცია ყურადღება ამიტომ ვიძახი ის ტრამპისტი ანუ იდეოლოგიის გამო ეკამათება ტრამპს ტრამპისტობის გამო ეკამათება ტრამპს და არა ფულის გამო რა ეხლა
წამოვა ის რომ არის თავის დანაკარგი მაგააბრაზა ფულმა არ გააბრაზა ღალატმა გააბრაზა რა საქმის ღალატმა გააბრაზა სადაც ტრამპმა მას საზღვრები დაუწეს და საზღვრები ტრამპმა დაუწესა იმიტომ რომ ის სახელმწიფოს პასუხისმგებელია და ამის გიჟური იდეები შეიძლება სახელმწიფოს მართვაში ხელისშემშლელი ყოფილიყო. ამიტომ მე მგონი ბუნებრივი პროცესია და ვარაუდობ რომ ასეთი ბუნებრივი გაგრძელო ჩაქრება ცოტა ემოციები მე მგონი ბუნებრივი გამოსავალი მოიძებნება. ამის იქეთ პოლიტიკის ვერსია რომ ამის უკან დგას ჯერჯერობით ახლა მე რა მოხდება არავინ ვიცით მაგრამ ის რომ ამის იქეთ პოლიტიკა დგას რომელიც რაღაც გრძელვადიან მიმართულებას მიცემს ამ კონფლიქტს მე მგონი არა. კი ბატონო, ესე იგი, აი ბატონო რამაზი ამ ფსიქოპორტრეტი პროფილი დახატა ორივე ამ მონაწილე პროტაგონისტის და ბუნებრივია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მდგენელი არის ეს ფსიქოლოგია ამ პიროვნებებს შორის აი ამ კომუნიკაციაში და ურთიერთობაშიაც გააჩნია. თუმცა თქვა აქვე ბატონმა რამაზმა რომ აქ რაიმე მერკანტილური ინტერესი არ შეიმჩნევა, თუმცა ერთ-ერთი ტვიტი ეხებოდა რას? კონგრესმა მოუხსნა ელექტროქარებს და მზის პანელებს სუბსიდიები. და საშეღავათო, ანუ ნახეთ ამ კონკურენციაში, გლობალურ კონკურენციაში ჩინეთმა ნუ დიდი ხანია მოიგო შარშან სხვათა შორის პირველად დაფიქსირდა ტესლას დაცემა გაყიდვების. ამ ჩინელებმა გაუსწრეს. პირველად მოხდა, როდესაც ჩინურმა ელექტროქარმა მოუგო კონკურენცია ტესლას. ეს ერთი. ის რომ ჩინური ელექტროქარი არის, ელექტრომანქანა არის ესეთი კონკურენტუნარიანი დიდწილად აიხსნება იმით, რომ ჩინეთის სახელმწიფო პირდაპირ დოტაციას ახდენს. არავინ არის ის ზუსტად, მაგრამ ევროპელები ვარაუდობენ, რომ 25-დან 30%-მდე ეს არის სახელმწიფოს შეტანა, კონტრიბუცია ამ ბიზნესის განვითარებაში. აი ამაზე დაწერა ტვიტი და იყო ძალიან უკმაყოფილო. გარდა ამისა, მანამდე როგორც კი ეს აბაჟო ომი წამოიწყო ტრამპმა, ეს აისახა ილონ მასკის აქტივებზე და მინდა გითხრათ, რომ 100 მილიარდამდე დოლარი აქვს დაკარგული. აი დღემდე. მოკლე დროში. ის კლავ არის ყველაზე მდიდარი ადამიანი, ნუ საჯარო ინფორმაცია რაც გვაქვს, თორე კი ვიცი ვინ არის ყველაზე მდიდარი. დაახლოებით კიდე რამდენიმე ოჯახი მასკზე მდიდარი. მაგრამ ის რომ 100 მილიარდი აქ დაკარგვა, ეს არის ფაქტი. და კიდევ ერთი, ესე იგი, მე მგონი საბოლოო წვეთი ეს იყო. საქმე ის არის, რომ სანამ დატოვებდა აი ამ თეთრ სახლში მოხდებოდა ეს მშვიდობების ცერემონია, ეს ოქროს გასაღების გადაცემა თეთრი სახლისთვის და ასე შემდეგ. ტრამპმა იყო ვალდებულება და შეთანხმებული იყო მასკის მეგობრის, ასევე მულტიმილიარდერის, სტარტაპერის და კოსმონავტის ჯარედ აიზეკმანის დანიშვნა NASA-ს ხელმძღვანელად. კონგრესის ერთ კომიტეტში გაიარა ამან ეს მოსმენები, დაამტკიცეს კანდიდატურა. როგორც კი დაემშვიდობა მასკს, მეორე დღეს ტრამპმა გამოუშვა ბრძანება და გაათავისუფლა, ანუ ჯარედ აიზეკმანის კანდიდატურა მოხსნა. აი ეს იყო ბოლო წვეთი, რამაც გაამწერა ვინაიდან, ნუ თავისთავად ცხადია, რომ ეს იყო კონფლიქტა ინტერესი, რომ მასკს აქვს უდიდესი ინტერესი კოსმოსის მიმართ, NASA-ს მიმართ და აი ამანაც გამოიწვია ჩემი აზრით ეს ადამიანური ღალატიც იყო ესე იგი. ნუ რა თქმა უნდა. ანუ მარტივად რო ვთქვათ, დონალდ ტრამპმა გადააგდო ილონ მასკი. ილონ მასკმა მართლაც შეიტანა კიდევ ერთხელ გავიმეორო უდიდესი წვლილი აქვს და წილი მის გამარჯვებაში ამის და დოჯის მუშაობამ კიდე ხო ტრამპი ილონ მასკი რაც ამბობდა თავის ტვიტებში წერდა რომ თქვენ რო გაზარდეთ 2 ტრილიონი ნახევრამდე
და ამით წაართვით მოქალაქეებს, ამერიკელებს, აქ უკვე პოპულიზმია. წაართვით ჯანდაცვის ის რაღაცა ის შესაბამისი ინვესტიციები განათლებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე რო ვიმუშავე დოჯიში და 1 ტრილიონამდე ვაპირებდი შემცირებას ამ ხარჯების, მაგრამ თქვენი წყალობით მხოლოდ 200-მდე 400 მილიარდამდე თუ შევძლებთ ამის შემცირებას, თქვენ ახლა აიღეთ და ყველაფერი ეს გადაყარეთ წყალში. ეს არის. ახლა გვაინტერესებს ვინაიდან პატას ეკონომიკაშიც ესმის, ასევე მე რამოდენს ვიცი ფსიქოლოგიაც არის შენერეთის სპეციალობა, ხო? ფსიქოლოგია არა, მაგრამ ექიმი ვიყავი. ომამდე. კი ბატონო. პატა თქვენი მოსაზრება. ვაი, ამოგახსენოთ ფსიქოლოგიაზე მასკს არ ვიცნობ, არ წამიკითხია მისი დიაგნოზები, რაც შეეხება აუტისტურ სპექტრს, არ ვიცი. ფსიქიატრობას ვაპირებდი, მაგრამ მე აღარ პირველ კურსზე გადავიფიქრე. ესე იგი მე რამინდა დავინახო ამაში მე უფრო გეოპოლიტიკური კანონზომიერება მინდა დავინახო ეს მასკის და ტრამპის დაპირისპირება რო იყოს მარტო ეს მისი აუტიზმის შედეგი საერთოდ არ იქნებოდა შუაში ლინზდი გრემი არა და ლინზდი გრემი არის შუაში ამაზე უფრო დიდი მნიშვნელობის კონფლიქტი ხდება ამ პარტიის შიგნით ლინზდი გრემმა შეკრა გარკვეული კოალიცია ამბობს რომ ესე იგი ფაქტიურად მე მიჭერს მხარს რესპუბლიკელების უმეტესობა პუტინს უნდა გამოუცხადოთ ახალი სანქციები არავითარ მოლაპარაკება რუსეთთან და ჩავიდა კიევში 3 დღის წინ, მე მგონი თუ 4 დღის წინ. კი, ერთ-ერთი კონგრესმენთან. და ზელენსკის მიულოცა ეს წარმატებული თავდასხმა რუსულ სტრატეგიულ ავიაციას. არ ვიცი, რა ჩვენ გვაგდრო თუ არა დრო იმის გასახილველად, რომ განვიხილოთ თვითონ ეს მოვლენა რა იყო, მე მოკლე შეფასებას ვიცი ჩემი თვალთახედვით. რა თქმა უნდა, ეს ამერიკის ინტერესებში არ იყო. ლინზდი გრემი არის აი მართლა გულწრფელად მაინტერესებს. აი მართლა მიგაჩნია რომ ლინზდი გრემი იმდენად მნიშვნელოვანი ფიგურა, ოფიციალური დეგენერატი და ამ მისი ამ დეგენერატობის შესახებ ცნობილია მთელს ამერიკაში. ეს არის ძალზე მარგინალური, ძალზე უზნეო და ძალზე მე მგონი არაჭკვიანი ადამიანი, ხო, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ეს ხომ მშვენიერია უკრაინა რო იბრძვის, რუსებს ეუბნება, ამერიკელები კი არ ხვდებიან. მოდით გარდა ამის ეს მდიდარი ქვეყანა, მოდით დავეუფლოთ რესურსს. მე მგონი აი ესეთ ტიპებზე, რომელსაც უბრალოდ იყენებენ, ამ აქტს კონგრესი ვერ მიიღებს, იმიტომ რომ ყველა ნორმალური ადეკვატური ეკონომისტი წერს 500%-იანი ბაჟის დაწესება რუსეთისთვის, ბევრად უფრო დიდ ზარალს და დარტყმას მიაყენებს ამერიკულ ეკონომიკას და ევროპულ ეკონომიკას, ვიდრე რუსეთს. ანუ ამას ეს არის განიხილება. ლინზდი გრემი თავისი ამბობს რომ მე შევკრებ უმრავლესობას აი ხა არ ვიცი ლინზდი გრემს არ ყავს ლინზდი გრემი არ არის ისეთი გავლენიანი პოლიტიკოსი რომ ეხლა იქ სპიკერი რომელიც ჯონსონი არის და რომელსაც პირდაპირ ევალება ამ უმრავლესობის კონსოლიდაცია და შესაბამისი ესე იგი თანხმობის ან უარყოფის მომზადება აი არანაირად არ ახდენს გავლენას არც ქმნის ამინც იმაში აქ ქვია კონგრესში და გარდა ამისა აი ახლა ეს შუამავალი ეს არჩევნები რო იქნება ხო კონგრესში დიდი შანსია რომ გრემი დაემშვიდობოს თავის აი ამ კონგრესმენის სკამს. არის ვერსია. ხო, ნახოთ რა იქნება. უბრალოდ ეს მაინც ზალა არის ეს არის იმდენად დიდი ზალა რომ იგივე ბანონმა რომელმაც აგინა ელონ მასკს ასევე აგინა ესე იგი ლინზდი გრემს და თქვა რომ ეს არის დასაჭერი ციხეში უნდა ჩავსვათ რა თქმა უნდა ციხეში უნდა ჩასვა ადამიანი რომელიც გამოდის ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ მაგრამ დღეს ამერიკულ პოლიტიკურ ელიტის შიგნით, თვითონ მართველი ელიტის შიგნით რა არის ეს
კარგი და რა არის ცუდი, უკვე გაურკვეველი ხდება. ანუ თქვენ როგორც ბრძანეთ, დატაკება არის ისეთ პიროვნებებს შორის, რომლებიც თავს მეგობრებად წარმოვიდგენდნენ, მართლა 300 მილიონი არ არის ცოტა ფული, რომელიც დახარჯა ელონმა ამის გასაკაჩად, მაგრამ მე რა ვფიქრობ, იცი, აი წარმოგიდგენია, ელონმა 300 მილიონი დახარჯა. ელონის ინტერესები ბიუჯეტში არ გაითვალისწინეს. გადააგდეს ხო მაგას ვამბობ. ვიღაცის ინტერესებს ხო ითვალისწინებენ და ეს აუცილებლად ხედულობაში მისაღებია. რა თქმა უნდა, მთელი ბიუჯეტი ვიღაც ოლიგარქების ინტერესების შესაბამისია. ერთ-ერთი უკაცრავად ჩანართავს სხვა სუპერ პაკები ვაშინგტონის შესანახად რომელთა ფონზეც ელონ მასკის 300 მილიონი მოჩანს რაღაცა ხურდად, რომელსაც არავინ არ აქცევს ყურადღებას. ტრამპს ფეხებზე კიდე ეს 300 მილიონი. რამდენი ფული ეხარჯება, ესე იგი, ვაშინგტონის საყიდლად და ვის უზის ჯიბეში? ამ ხალხს ყველას არ ვიცნობთ. ჩვენ ეხლა კოხის ძმებს კოხებს ვიცნობთ, იმიტომ რომ თვითონ არ ერიდებოდნენ თავის გაცნობას და კოხების ჯიბეში ზის ალბათ კონგრესის ნახევარი თუ მეტი არა. ასევე არის სხვა სუპერპაკები, მათ შორის ეს აიპაკი ცნობილი, ხო, ეს სიონისტური, მაგრამ ამით არ შემოიფარგლება, კიდევ არიან ინტერესთა ჯგუფები. ამათ ესე იგი ფონზე ელონ მასკი არაფერი არ არის. ეხლა უყურეთ, როგორ შეიცვალა თვითონ სიტუაცია აი ამ გუნდის მოსვლის შემდეგ და რა იყო ამ გუნდის იდეოლოგია და რა არის. ეს მოდი დავიწყოთ ამ იდეოლოგიის ხსენებით. აი რა ერთიანებს ელონ მასკს, აი ამ ჩვენ ტრამპს, იგივე ჯიდი ვენს, მასკის მეგობარ სტილს, ჯიდი ვენს, სტივ ბანონს. ესე იგი ესენი ყველანი არიან იმ იდეოლოგიის მხარდამჭერები, რომლის შექმნას დაიწყო 2000-იან წლებში და მას dark enlightenment-ის სახელი იცნობენ ახლა. ანუ ბნელი განმანათლებლობა. ეს ბნელი განმანათლებლობის იდეოლოგია წამოიწყო ერთმა ესე იგი ნახევრად ასე ვთქვათ განათლებულმა პირმა კურტის იარვინმა, რომელსაც ძალიან უყვარს დახეული ჯინსის შავლებით სიარული, ინტელექტუალი ჰიპსტერი. ინტელექტუალური იყო ბავშვობაში ხო, მაგრამ იმას ვერ გაცდა, ესე იგი მე ესე ვიცი რომ ტექნომონარქიზმის აკადემიური იმგენს ხარისხებზე მიღებაზე ვარი თქვა თუ ვერ შეძლო ეს არ ვიცი, ნუ სწავლა გააჩერა გარკვეულ დონეზე, მე მგონი მასტერის ხარისხიც არ მოუპოვებია და დაიწყო ხო აი ამ რაღაც ნახევრად გიჟური ფილოსოფიის შექმნა და ეს კურტის იარვინი იყო აი ტრამპის ინაუგურაციის დროს ყველაზე პატივცემული ადამიანი, იქ არ ვიცი როგორი შარვლით მოვიდა, მაგრამ აი ეს მილიარდერები და ესენი ყველანი ესე იგი პატივისცემით იყვნენ მის გამსჭვალული და მაგის ირგვლივ. ეხლა ამ მასკის კრიტიკა თვითონ იარვინმა დაიწყო სულ ცოტა ხნის წინ. ამ ეხლა დოჯი თქვით თქვენ ხო? რაღაცი გსჯით წარმოთქვამენი. მე დავარქვამდი დოგის, იმიტომ რომ დოგი ინგლისურად ძაღლუკას ნიშნავს და მართლა პატარა ძაღლუკა იყო, ესე იგი, რომელიც ხო, რომელიც მიუშვეს ტრამპისტებმა ამ სახელმწიფოს, ესე იგი, აპარატის მოსაშლელად. ნაგაზი. ახლა მთელი ამ იდეოლოგიის უკან რატო დგას ეს dark enlightenment და ნუ
ეს სახელმწიფო და მცირე სახელმწიფო ყოველთვის იყო რა ქვია კაპიტალიზმის ერთ-ერთი ასე ვთქვათ იდეა, რომელიც აბსოლუტურად ტყვილი იდეა იყო სინამდვილეში ამერიკასაც და ევროპულ სახელმწიფოებსაც გაცილებით უფრო დიდი სახელმწიფო აქვს ვიდრე იმ განვითარებად ქვეყნებს, რომელსაც თავს ახვევენ აი ამ მცირე სახელმწიფოს იდეას. ეს კაპიტალიზმის ესეთი ტაქტიკა თუ სტრატეგია არის იმისთვის, რომ მიაღწიოს განვითარების უპირატეს დონეს. მაგრამ ეს იდეა მცირე სახელმწიფოს მანამდეც არსებობდა. ეხლა ეს აი ამ dark enlightenment-ი საიდან ჩაისახა და ამ ბნელი განმანათლებლობა და რატო ებრძვის სახელმწიფოს ეს დოგი ამ მეთოდებით? ნუ მანამდეც ხო იყო ეს მცირე სახელმწიფოს იდეა ტრამპის და სხვებიცაც მცირე სახელმწიფო იძახოდნენ. მაგრამ როდესაც ამ ელონ მასკმა დაიწყო ამ სახელმწიფოს ფაქტიურად მოშლა, ხო, აი ესეთი უხეში მეთოდებით. თვითონ ეს კურტისი არვინი გაგიჟდა. ეს მე არ დამიწერია ესეთი რამ. დაახლოებით ესეთი რამე თქვა რა, რომ ეს არ იყო სწორი, რაც გააკეთა დოგიმ. რა ვიცი, ტრამპს მოწონდა. თვითონ იდეოლოგიის დამარცხებას არ მოწონდა. ბევრ სხვას მოწონდა, ხო? მათ შორის GD Vance სხვა. ანუ ამ გუნდში აი თვითონ ფილოსოფიის დამაარსებლიდან და შემსრულებელი დაწყებული და შემსრულებელი დამთავრებული ერთიანი ხედვა მაინც არ არის. ეს თვითონ იდეოლოგიაც მოუნწიფებელია და დაბადებულია გარკვეული კრიზისის ფონზე. რომელსაც ჩემი აზრით, აი მთელი დასავლური ცივილიზაციის კრიზისი შეიძლება დაარქვა და კაპიტალიზმის კრიზისი, როდესაც ვერ ხედავენ იმ ღირებულებების ზე დაფუძნებული საზოგადოების განვითარების აი რაღაც ლოგიკურ და აი საღიაზროვნების შედეგად რა დასკვნამდეც მივიდოდა ადამიანი როგორ უნდა გავაგრძელოთ ესე იგი ჩვენი საზოგადოების წარმატება და ეძებენ გამოსავალს რაღაც ექსტრავაგანტულ იდეებში როგორც არის dark enlightenment. ეხლა ეს dark enlightenment-ი რა არის? enlightenment-ი რა იყო? ანუ განმანათლებლობა რა იყო? განმანათლებლობა იყო ის რომ მაშინ დასავლურ საზოგადოებამ თქვა აღიარა მეცნიერება, ანუ არ არის მარტო სინთეზის პირველი ფორმა იყო, ხო? ეს რელიგიურობა კი კაია, მაგრამ ესე იგი მეცნიერული ცოდნაც აი ცოდნის ღირებულება გაჩნდა ეს ისეთი ღირებულებები როგორც სიტყვის თავისუფლება, საერთოდ თავისუფლება როგორც ღირებულება გაჩნდა და ესეთი რაღაცეები. რამაც მე მიგვიყვანა თითქოს აი ამ ლიბერალიზმამდე, დემოკრატიამდე, რომელიც არ არის ჩემი აზრით არავითარი დემოკრატია, არც არასდროს არ ყოფილა. და ბოდიში გაგაწყვეტინებთ, იმიტომ რომ განმანათლებლების ეგ იდეები, რომელიც მეცნიერების სახელით შემოვიდნენ, მეცნიერებას არ ეფუძნებოდა. იმიტომ რომ ფსიქოლოგიიდან სოციოლოგიის ასე მარტივი არაა თავისუფლების იდეის არგუმენტაცია. მარტივი არ არის ხალხს შესთავაზო ხელისუფლება დააკომპლექტეო. ლენინმა იგივე გააკეთა ძროხის მწველავი სახელმწიფოს მართავს. შეუძლია სახელმწიფოს მართვა, ხო? მაგათი იდეაც ეგ იყო, ხო, დემოკრატია ეგ არის. ხალხმა მართოს ქვეყანა. არის გამართული თუ არა? მეცნიერულად არ არის გამართული და ძალიან ბევრი კრიზისი, რაშიდაც ახლა იჭედება ეს სისტემა, მაგით არის გამოწვეული, რომ მეცნიერების სახელით არამეცნიერული იდეები, პოპულისტური იდეები წამოაყენეს იმისთვის, რომ რევოლუცია მომხდარიყო. მე მგონი კი ბატონო, მეც არ ვეთანხმები იმას, რომ ის რაც მაშინ გაჩნდა, ეს იყო ხალხის მართლობის ღირებულების შემოტანა პირიქით თვითონ ეს ლიბერალიზმის და ეს ანუ განმანათლებლობა ეს არისტოკრატიული ესე იგი ფენომენი იყო უპირისპირდებოდა
აი დესპოტურ ტირანიას და დესპოტიას ტირანიას მონარქიას თორე არავით არის კავშირი ამას დემოკრატიასთან არა და მე თუ გინდათ გადავიდეთ დემოკრატიაზე გეტყვით ჩემი აზრით რა არის დემოკრატია სანამ გადახვალ დემოკრატიაზე პატა მინდა ერთიც ჩანართი და ბარემ ანუ ესე იგი აქ თავარი პრობლემა მე როგორც ვხედავ ხო როდესაც აი ეს ტექნოკრატები და მათ შორის იარვინი აკრიტიკებს რატომ აკრიტიკებს ამ საზოგადოებას ის ამბობს რომ ლიბერალური საზოგადოება უნდა დასრულდეს და უნდა მოვიდეს სხვა მართლობის ფორმა რომელიც უკვე გულისხმობს მათ შორის ამ ციფრულ კონტროლს ანუ მისთვისაც დემოკრატია და ლიბერალიზმი გაიგივებულია ანუ დემოკრატია არის ლიბერალიზმი და როდესაც ვაუქმებ ლიბერალიზმს რა თანამედროვე ანუ ჩვენ აი რატომ არის მნიშვნელოვანი ძალიან ეს პროცესი რომელიც ხდება და აი მივადექით ამას აი ნახეთ თუ კი ამერიკამ ჰიპოთეტურად წარმოვიდგინოთ აირჩია აი ეს მოდელი და თქვა უარი დემოკრატიაზე და არსებითად ხდება ძირეული ტრანსფორმაცია ამერიკის შეერთებული შტატების იცვლება მთლიანად პოლიტიკური ფილოსოფია პოლიტიკური სისტემა რამდენად გადამდები იქნება ეს უკვე სხვა ქვეყნებისთვის რომელიც უკვე ამას ნერგავენ ჩინეთი ვახსენეთ რუსეთში ასევე და ევროპაშიც არის ესე ნიშნები ეხლა თუ ყოველდღე ბრიტანეთში 10-15 ადამიანს აპატიმრებენ მხოლოდ იმის გამო რომ აქვეყნებს პოსტს რომელიც სოციალურ რომელიც ლეიბორისტების აზრით იქ აღვივებს აი ამ კონფლიქტს მიგრანტებთან აეჭვის ქვეშ აყენებს ბრიტანულ დემოკრატიას და ასე შემდეგ ჩვენ ხედავთ რომ ეს ტენდენცია უკვე პრაქტიკულად ხორციელდება იოდა ჩანასახშივე თვითონ როდესაც ეს ბურჟუაზიული წყობამ შეცვალა საფრანგეთის რევოლუციის ფონზე ეს არსებული მაშინდელი ფეოდალიზმი მაშინვე აი დემოკრატიის სახელით ძალაუფლების ესე იგი ლეგიტიმაცია იდგა დღის წესრიგში და განმანათლებლები მათ შორის ჟან-ჟაკ რუსო წინააღმდეგი იყო რომ ამისთვის დაერქმეთ დემოკრატია იმიტომ ეს არ არის დემოკრატია საარჩევნო სისტემა დემოკრატიის დროს ანუ ათენური დემოკრატიის დროს ეს იყო სწორედ ოლიგარქიული სისტემა ჟან-ჟაკ რუსო ამბობდა რომ არ შეიძლება არჩევნების პოლიტიკურ სისტემას დაარქვა დემოკრატია ეს არის დემოკრატიის სახელის დელეგიტიმაცია მაგრამ ნუ ესე მოხდა და ჩვენ ამას დემოკრატიას ვეძახით აქამდე ეს ამართლებდა ანუ ამ გზით ის დასავლური ესე იგი ცივილიზაცია და ის კაპიტალისტური იმპერია თავის არსებობას ამართლებდა დღეს როდესაც ამ იმპერიამ განიცადა სრული მარცხი როგორც მორალური ეთიკური ყველა მიმართული ეკონომიური ტექნოლოგიური ყველანაირი უპირატესობა დაკარგა და გამოჩნდა რომ ეს არ ყოფილა დემოკრატია თუმცა ამერიკის კონსტიტუციაში პირდაპირ წერია რომ ხალხმა შემთხვევით რომ არ ჩაიგდოს ძალაუფლება ხელში ამიტომ აქვს ესე იგი ვიცე-პრეზიდენტს უფლება რომ არჩევნების შედეგები რომელიც თავისთავად ევროპისგან განსხვავებით არ არის პირდაპირ არ არის ანუ საერთოდ არ არის არჩევნები გაგები მოდით მსმენელს შევახსენოთ კიდევ ერთხელ უთხრათ შევა ბერმა არ იცის ანუ ყველაზე დიდი დემოკრატია მსოფლიოში ამერიკის შეერთებული შტატები არ ირჩევენ პრეზიდენტს პირდაპირ არჩევნების წესით ჯერ ამურჩეველი ირჩევს ეგრეთ წოდებულ გაუგებარ კოლეგიას, ამურჩეველთა კოლეგიას და ის კოლეგია
მხოლოდ ირჩევს უკვე საკუთარ კანდიდატს. ამდენად მამა დაფუძნებლები, როდესაც წერდნენ ამ კონსტიტუციას, ისინი აპრიორი არენდობოდნენ დემოს. შემთხვევით დემოსის შემთხვევით ხალხს არენდობოდნენ. ხალხს არენდობოდნენ და ამდენად ეს ფილტრი, რომელსაც აი კოლეგია წარმოადგენს, არის გარკვეული კორექცია იმ სოციალური ან საარჩევნო ქცევის, რომელსაც ახორციელებს მოსახლეობა. და კიდე მაბადე საფრანგეთი, რომელსაც ორსაფეხურიანი აქვს ყველა არჩევნები. საფრანგეთიან დროს მშობელი არის დემოკრატია. არა, ეს ფილტრი ყველა დემოკრატიაში არის. სხვათა შორის ის რომ მაჟორიტარული სისტემა ბრიტანეთში ტოტალურად ესეც ფილტრის მექანიზმია. გერმანიაზე აღარ ვამბობ საერთოდ არაფერს. 60-იან წლებამდე ეს კოლეგიები, ესე იგი თავისი ნების მიხედვით აძლევდნენ ხმას და არა ხალხის მათ შორის იყო შემთხვევები. წლებში დაიწყო მოძრაობა, როდესაც უმეტესობა შტატებში დაავალდებულებს ამ კოლეგიებს, რომ ხალხის ხმა გაემეორებიათ. თუმცა დღემდე არსებობს შტატები, სადაც კოლეგიები თავისი ნებით აძლევენ ხმას, როგორც უნდათ ისე და არა როგორც და ეს ხდება იშვიათად. მაგრამ ამის უფლება აქვს. და ეს არის მცირე შტატებში. აი მე მგონი მენი რაღაც აი ეს ამის უფლება აქვს. ეს გაწერილი არ არის, ხო? ეს მართალი გაწერილი არ არის, რომ უნდა გააკეთოს მაინც დემოკრატიზაციის პროცესის, რომ აი ეს რაღაც არქაული, რაღაც ჩვასაუკუნეებრივი მეთოდებია, ხო? შემდეგ უკვე მე-20 საუკუნეში გააკეთოს ჩუბილეს, ბოლომდე ყველა შტატს არ ავალია, რომ კოლეგია მიცეს კი ბატონო, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ. ვიცე-პრეზიდენტს ჰქონდა უფლება ამ კოლეგიების ხმები გაეუქმებინა თავისი ნების მიხედვით. ამიტომ შევარდნენ ტრამპისტები ემაში კაპიტოლიუმში, ამიტომ მოითხოვდნენ ვიცე-პრეზიდენტის ჩამოხრჩობას, რომ მან არ გამოიყენა ეს კონსტიტუციური უფლება და არ გააუქმა ის ხმები და არ მოითხოვა ტრამპის ეს სასარგებლო ხმები, რაც კონსტიტუციით უფლება ჰქონდა. შემდეგ უკვე დემოკრატები როცა მოვიდნენ ძალაუფლებაში, ასე ვთქვათ, გარკვეული ძალადობის შედეგად, როცა ხალხი არა მარტო მოატყუეს, არამედ იქ შეეწირა კიდევაც, ხო, კაპიტოლიუმის ჩვენ რომ ამის კრიტიკა დავიწყოთ შორს სწავლთ, მაგრამ მე დავასრულებ აზრს დავასრულებ. ეს რომ ასე არის, რა ადასტურებს ამას ნამდვილად. ახლა დემოკრატებმა თქვეს, რომ ეს კონსტიტუციაში სწორედ არ წაიკითხეს რესპუბლიკელებმა, ესე არ წერიაო. და მოდიო, ეხაო ჩვენო სწორი წაკითხვაზე შემოვიღოთ ახალი კანონი და ახალი კანონი დაწერეს და მიიღეს, რომლითაც გაწერილია ის კონსტიტუცია როგორ უნდა წაიკითხო. ანუ თუ ახალი კანონია საჭირო იმისთვის, რომ წაიკითხო ისეთად, როგორც დემოკრატებს მიაჩნიათ, ესე იგი ის ძველი წაკითხვა, ხო? როგორც რესპუბლიკელები კითხულობდნენ და რომლის მიხედვითაც არ ქონდა საერთოდ ხალხს არავითარი უფლება. ესე იგი სწორი ყოფილა, ხო? ანუ რაღაც საფუძველი ქონია. ეს არის ამერიკის კონსტიტუცია, ხალხო, რომელიც ყველას ასწავლის დემოკრატიას. ეხლა მე თქვენ გეტყვით კიდევ ერთ პატა, ერთი აი თავი ჩემი აზრით, აი ეხლა ლოგიკურად ეხლა თუ გავყვებით ამ ჩვენს დისკუსიას. ანუ ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს აი ამ არსებული სისტემა, ტრადიციული კაპიტალიზმი დავარქვათ, ლიბერალური დემოკრატია დავარქვათ, სრულდება. ამაში ვთანხმდებით, რომ სრულდება? კი, მე უბრალოდ იმის თქვა მინდა, dark enlightenment-ი ამას როგორ უყურებს? და მეორე კითხვა აქედან გამომდინარე. სრულდება არა, იჭერდება კრიზისში. აი ამის შედეგად შეიძლება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღონ ეს კონცეფცია თუ სხვა ტიპის სოციალური კონტროლი დაწესდება ისევ ციფრულ ტექნოლოგიებზე დაკნობით. აი ეს მაინტერესებს პროგნოზი. ნუ ეხლა ციფრული ტექნოლოგიები ცოტა ესე იგი მოგვიანებით ვიტყვი, ჯერ ვიტყვი, აი enlightenment-ი რა არის და dark-ი რა არის. ეხლა თქვით, რომ enlightenment-ი ეს არის
ის ფსევდოდემოკრატია, რომელიც ოლიგარქია იყო, ხო, იქ კიდე რაღაცა მეცნიერება აღიარა ევროპამ, ეს აღიარა, იქ ეს ისეთი რაღაცები, რასაც ჩვენ დღეს ნორმალურად და მისაღებად მერიტოკრატია უფრო ალბათ. მიგვაჭრა. ეხლა დარქი რა არის? დარქი არის სიმბოლო მონარქიის და ავტორიტარიზმის და დესპოტიის, ხო? ეხლა ამგერმა თქვეს ახალმა ესე იგი ტრამპისტებმა და ამ კურტისიანისტებმა რომ ამ დემოკრატიამ კაცო ვერ გაამართლა ანუ ხო რატო ვერ გაამართლა იმიტომ რომ რაც გითხარით ესე იგი დაკარგა ეხლა ცოტა უფრო ღრმა არის ეს კაპიტალიზმი თავს ამართლებდა მხოლოდ იმის გამო რომ ისინი სხვების ხარჯზე თავის ხალხს აცხოვრებდნენ უკეთესად ეხლა ამის ანალიზი კიდე შორს წაგვიყვანს კაპიტალიზმს ხო და ეს ამბობს რომ ეხლა ჩვენ გვატყუებდნენ რომ ეს დემოკრატია კარგია სინამდვილეში ესე იგი ეს ვეღარ ანიჭებს ჩვენ რასას იმ უპირატესობებს რაც ადრე ჰქონდა სხვათა შორის ეს თეორია რასისტულია ასევე იარვინი და მის მომხრეები აღიარებენ მეცნიერული რასიზმის ესე იგი ღირებულებას და ეს უნდა დავაბრუნოთ თუ ამბობენ ანუ ისინი რასისტები არიან ეს ტილი არის გერმანელი სამხრეთ აფრიკელი არის ილონ მასკი დეპორტაციას რო უპირებენ პრეტორიაში უპირებენ ტილი არის გერმანელი იარვინი არის ებრაელი ტილი არის გერმანელი ანუ რა რასობრივ თეორიაზე არის საუბარი უბრალოდ ეგ მე თვითონ ებრაელებს ვისაც ეძახიან თავს ტილი და ეს სინამდვილეში ესენი არავითარი ებრაელები არ არიან ტილი არ არის ებრაელი ეს ხო ტილია თუ ვინც თქვენ თქვით იარვინი არის ხო არც იარვინი არავინ არ არის ებრაელი ესენი არიან ევროპელები ებრაელი რას ნიშნავს ებრაელი არის სემიტი ხო ესენი არიან ჩვეულებრივი ევროპელები რომ აშკინაზია ხო რომელიც არიან იუდაველები უბრალოდ და კაი მაგას თავი დავანებოთ რასისტები არიან ეს რაში გამოიხატება რასიზმი ეს ამას აღიარებენ მეცნიერულ რასიზმის ღირებულებას აღიარებენ რასიზმი არის მეცნიერული თეორია და უნდა დაუბრუნდეთ ამის ანუ ევგენიკაზე არის საუბარი მე ესე დაწვრილებით არ ვიცი მაგათი რასიზმია არა რასიზმი ის რომ მათი რასა არ ვიცი რომელ რასაზე საერთოდ რასიზმს როცა ვლაპარაკობთ ხო ეს იმას არ ნიშნავს რომ აქ რასიზმი რომელიღაც რასას ანიჭებს უპირატესობას ანუ კულტურას ანიჭებს უპირატესობას რასისტები იყვნენ სხვადასხვანაირი რა გერმანელები რა თქვეს რატო გახდა ჰიტლერი რასისტი ფაშისტები რატომ გახდნენ იმიტომ გენეტიკა რასიზმია ხო მაგრამ უპირატესობას არ ანიჭებს მაგას ამბობს სხვათა შორის თქვენი და ჩემი კარგი ნაცნობი ანუ პირსენს გულისხმობ პირსენის კოეფიციენტი არის ფსიქოლოგია სოციოლოგებმა ჩვენ ვისესხეთ თქვენგან პირსონი ცნობილი რომელიც მიზეს შედეგობრივი კავშირის ხარისხს ომავს ხო კორელაციის ხარისხს პირსონი იყო ოფიციალური რასისტი ევგენიკოსი, სხვათა შორის ჩარლზ დარვინის ძმისშვილი და საერთოდ მე-20 საუკუნის დასაწყისში ევგენიკიც გატაცებული იყო მათ შორის ბერნარდ შოუ. ანუ ამ თვალსაზრისით ევროპულ ცივილიზაციას ეს გამოცდილება აქვს. დარვინს თვლიან რასიზმის მამა. რა თქმა უნდა, დარვინიც არის, ნუ ეს სოციალური დარვინი. მაგრამ ის დარვინი არ არის, მისი ძმა იყო ეს რასიზმის ძალიან ცნობილი წარმომადგენელი, მაგრამ თავის ძმის თეორიას მე ეს რასისტები იყენებდნენ. ეხლა ეს მეცნიერი დარვინი, ვისაც ჩვენ ვიცნობთ, რამდენად იყო თვითონ აი ამ რასისტული თეორიის მომხრე. არ ვიცი, რა თქმა უნდა, რასისტი იქნებოდა ესეც, იმიტომ რომ მაშინ ყველა რასისტი იყო და გერმანელების ფაშისტური რასიზმი მოდიოდა იქიდან, რომ ჰიტლერი ამბობდა, რომ ჩვენ არ გქონდა ჩვენი რასისტული თეორია პირველი მსოფლიო ომის დროს, ამიტომ წავაგეთ ესე ინგლისთან.
და ბრიტანეთმა მოიგონა ხო ეს რასისტული თეორია. ყველაფერი ბრიტანული რასიზმი რას ეყრდნობოდა მაშინდელი როცა გაჩნდა ეს ლიბერალური თეორიაა რასიზმის სხვათა შორის ეხლა როცა ლიბერალები ცხოს იბზუებენ პირველი რასისტები ისე როგორც მონათმფლობელები ყველანი მონათმფლობელები იყვნენ პირველი ლიბერალები და პირველი რასისტებიც ესეთი იყვნენ მათ შექმნეს რასიზმი ვის წინააღმდეგ შექმნეს ბრიტანელმა რასიზმებმა ხო ნუ რედიარდ კიპლინგის გახსენება ეს არის არა ვის წინააღმდეგ შექმნეს ზანგების წინააღმდეგ კი არ შექმნეს კაცო ეს შოტლანდიელების და ირლანდიელების წინააღმდეგ შექმნეს ირლანდია იყო მაშინ ემა დასაჩაგრილი და ირლანდიელებთან სხვათა შორის ჩვენ ნათესაობა გვაქვს რაღაც თეორიებში იბერიული ხაზი ოღონდ დღეს მე ვყავს ირლანდიელი ნათესაობები და ძალიან დიდი იდენტობა გვაქვს მაგას თავი დავანებ ეხლა უყურეთ რა შვება ეს dark enlightenment ეს ამბობს რომ ამ დემოკრატიამ არ გაამართლა ანუ ის იმან რაც მოიტანა ამ enlightenment-მა იქიდან რაღაცეები ესე უნდა ავიღოთ აი მეცნიერება და რაღაცეები მაგრამ ეს დემოკრატია რომელთაც სარგებლობი და დღეს უკვე გამოვიდა წყობიდან და ხმარებიდან ჩვენ არ მსახურება ჩვენ რასაც ხო ეს უნდა გადავაგდოთ და უნდა დაუბრუნდეთ აი ამ εμას რა ქვია მონარქისტულ პრინციპებს მაგრამ ეს მონარქისტები ეს მონარქია და ეს ავტორიტარიზმი უნდა იყოს არა ვიღაც ქუჩის ხალხის ხელში არამედ ტექნოფეოდალების ხელში, არამედ ტილის ხელში და ვიღაც აემს ხალხის ხელში, ხო, ვისაც ახალი ტიპის მონები ყავთ, ეს მეცნიერები რა. ანუ რომლებიც ქმნიან შემდეგ აი ამ artificial intelligence და სხვა რაღაცებს და ამის საშუალებით ჩვენ შევქმნით აი ამ მონარქისტულ, ესე იგი, ტექნომონარქისტულ რეჟიმებს და შემდეგ ეს ტექნომონარქისტული რეჟიმები უკვე ეცდებიან რომ ხალხის ნდობა მოიპოვონ და თუ ესეთი რამდენიმე ტექნომონარქისტული რეჟიმები იქნებიან, ხო? მაშინ ისინი აი ამ რომელიც მეტ ხალხს მოიზიდავს, ის უფრო ლეგიტიმური გახდება. აი ესეთი იდეა, ანუ სასოწარკვეთილებიდან დაბადებული იდეა, აი ამ რასისტი, ასე ვთქვათ, ექსპლუატატორებს, რომელიც აღმოჩნდნენ ყოველგვარი იმას, რა ქვია, უპირატესობებს უკვე მოკლებული, გადავიდნენ აი ესეთ უცნაურ და გიჟურ იდეებამდე დავიდნენ და ამ გიჟური იდეების მომხრე ხალხმა შექმნა დღევანდელი ამერიკული მთავრობა. ნუ, ეხლა მე თქვენ აი სანამ აქ შემოვიდეთ, დავიწყე იმის ლაპარაკი. თუ რამდენად გაუნათლებლები არიან სინამდვილეში, ვერ დავამთავრებ, თუ გინდათ ეხლა დავამთავრებ, აი ტრამპი ბევრს გონია რომ რაღაც ძალიან ღრმა იდეები და ღრმა ცოდნები აქვს. არავის არ გონია რომ ტრამპს აქვს ღრმა ცოდნები ამ დროს. ხო, თვითონაც აღიარეს. ან თუნდაც იმ მთავრობას, რომელმაც ის ტარიფები დააწესა, მათ მართლა ეგონათ, რომ ტარიფებს იხდიდნენ, ესე იგი, ჩინელები და სხვები, ეს ფასების დას არ გამოიწევდა და ტრამპმა ისიც კი თქვა და ეს რა თქმა უნდა მთავრობასთან ალბათ შეთანხმებული იყო, იმიტომ რომ სხვანაირად ამას არ იყო და გადავოთ სხვა იმაში, ეს არის სხვა გადაცემის მე არ მინდა დავკარგოთ ამაზე, უბრალოდ ეს სხვა დროს მინდა რომ ცალკე ესე იგი ამ ტრამპის ეკონომიკური პოლიტიკა, საერთოდ ამ პოლიტიკას კრახი ელოდება, თუ კი უზენაესმა სასამართლომ მიიღო გააუქმა, ესე იგი შეზღუდვები. არა, ესე ხმად არ მინდოდა წასვლა. მე უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ თვითონ ეს მარტივი ცნება, რაც არის ტარიფი, ამ მთავრობას არ ესმოდა ეს გამოჩნდა. კი ბატონო. მოდით გეგონათ რომ ფასები არ გაიზრდებოდა. ეს არ ვიცი ჩვენ რო ფასები არ გაიზრდება, საერთოდ რა დგინდა ტარიფები. არა, ტარიფები იმიტომ უნდოდა რომ ტარიფების დაწესებით ის აპირებს რეინდუსტრიალიზაციას. ანუ ის ქმნის ხო, რეინდუსტრიალიზაცია მოყვებოდა ფასების გაზდას უნდა მოყოლოდა. ამაშია საქმე. ხო და მაგაშია საქმე. ეგ როდესაც ექსპორტორს შემოაქვს საქონელი, ის აზვირებს 100%-ით, 200%-ით, რა თქმა უნდა, ის პოტენციურად აგებს ადგილობრივ წარმოებასთან. თუ კი გაითვალისწინებ იმას, რომ ელექტროენერგიის დანახარჯები და სხვა შეღავათები, მათ შორის საგადასახადო შეღავათები, ამას უზრუნველყოფს ტრამპის მთავრობა. ანუ ერთ-ერთი ორი კურდღლის მოკლვა უნდა და ჯერ ერთი ბაჟის აი ამ ფულის მიღება და მეორე თავისი, ესე იგი, წარმოების
მუშაობის სტიმულირება. მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ ილონ მასკს და ტრამპს. ესე იგი, ისევ ეს მაინტერესებს ფსიქოლოგია. მეგონი ზოგადი შესანიშნავი ქუდი რაც არა ეს არაჩვეულებრივი ხედვა და ეს და უფრო მასკისკენ არის ეს ქუდი და აქედან გამომდინარე მასკის დისკუსია თუ შეიძლება რბილად თქვა შეურიგებლობა ემასთან ტრამპთან აი ამ იდეოლოგიური შეურიგებლობის ერთ-ერთი ვარიანტია ჩემის აზრით. და ნახეთ, აქ კიდე რა არის საინტერესო, ამიტომ მინდა რომ დაუბრუნდე მასკს და ტრამპს. ესე იგი, პარტა ხო ამბობს, რომ მიხვდეთ ისე რომ ისინი არიან თანამედროვე ფინანსური მერიტოკრატია არის. მართლაც ამათმა შექმნეს ეს სტარტაპები ძალიან წარმატებული და იშოვეს მილიარდები. აი ყველას ეხება ეს. იარვინი, ვინაიდან არის ესეთი მარგინალური ინტელექტუალი, ну და სკანდალური, ხო? აი თავისი თეორიით, ხო, რაზეც პატა საუბრობდა. ახდენს მაგიურ გავლენას სამივეზე. ანუ მათ შორის მასკზე, ტილზე და მათ შორის ჯიდი ვენსზე. ჯიდი ვენსი მისი თაყვანისმცემელია. კი, და ყველაზე უკეთესი მოსწავლე ალბათ აი ამ და აი ეს რაც თქვენც თქვით რომ ტრამპზე უფრო ტრამპია, აი ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო არის, მაგრამ კიდევ ამახვილებ ფოკუსირებას ვახდენ. აი ნახეთ, როგორ შეიცვალა სამყარო, მე აი ამის ხაზგასმა მინდა. ეს ხო უპრეცედენტოა სოფლიო ისტორია, ამერიკის ისტორიაში. ანუ ყველაზე დიდარი ადამიანი სოფლიოში დაუპირისპირდა ზე სახელმწიფოს პრეზიდენტს. ეს ხდება ჩვენს თვალწინ, მთელი სოფლიო ესე იგი კითხულობს ამ ტვიტებს და ხედავს პოლიტიკა თითქოს და აღარ არის დამალული. კულისებში უკვე კულისა აღარ არსებობს, ხო? პირდაპირ საჯაროდ ესე იგი ადანაშაულებს იქ პედოფილიაში, რაღაცა და მილიონ რაღაცაში, ხო? აი მე მაინტერესებს ახლა აი ეს კითხვა მინდა დაგიშვათ ბატონო რამას. ჩვენს ქვეყანაში ჩვენ ხედავთ რომ განწყობების ცვლილებები ხდება, იგივე მინდა პატასაც ვკითხო, ანუ ტრანსფორმაცია ხდება ცვლილებების და დიდწილად ეს ხდება სოციალური მედიის, ბლოგერების წყალობით, მეშვეობით. ტრადიციული აი ეს ელექტრონული, ანუ ტელევიზიას რო გულისხმობთ, ხო? ის პრაქტიკულად მისი გავლენა პოლიტიკურ პროცესებზე, ну მე არ ვიტყვი რომ მინიმალურია, მაგრამ ყოველწლიურად რო მცირდება, ეს არის ფაქტი. ციფრული მედია და სოციალური ქსელი იზრდება პირიქით და ჩვენ ხედავთ რომ პრინციპში ეს ომი ამას ხო არ აწარმოებდა არც Fox News-ი, არც CNN-ი, ხო? ერთ პლატფორმაზე, მასკის პლატფორმებზე თვითონ შედიოდა ტრამპი და ესე იგი აქვეყნებდა და ის თვითონ სარგებლობდა ამ პლატფორმით და ესე იგი ახორციელებდა ამ დარტყმას. აი თქვენი აზრით, აი ეს ახალი ფენომენი ეს რა არის? ისევ პოსტმოდერნში ვართ როდესაც სოციალური ქსელის მეშვეობით ხდება ყველაზე მდიდარი და ყველაზე ესე იგი ეგეთი ძლევამოსილი პრეზიდენტის კონფლიქტი თუ რა რისი ნიშანია? უფრო იოლი კითხვა რა გაქვს? მაშინ სანამ თქვენ ამაზე აი ამაზე დაფიქრდებით და სანამ ამაზე ჩავერთვებით, მინდა კიდე ერთი არგუმენტი თქვა ტრამპის სასარგებლოდ. ანუ ესე იგი აქ როდესაც დაიწყო გაყოფა, ხო? იქ ნაწილმა აი მეგობრებმა და ამერიკის მასკმა ვიცი რა არის მართალია მასკი რა, ეს ტრამპი არის გიჟი. ეკონომიკაშიც არაფერი რასაც პატანობს. აი იმაში არაფერი არის, ის დააქცევს ამ იმას, ძლივს შეამცირა ამ კაცმა თავისი ფული დაკარგა რაღაცა და რა უმადურობაა. მეორეს მხრივ მე გამახსენდა იყო ესეთი რომანი და არის ესეთი რომ ალექსეი ტოლსტოის ინჟინერ გარინის ჰიპერბოლოიდი, ხო? აი მასკის მოსვლა ხელისუფლებაში თეორიულად ის თითქოს თეორიულად შესაძლებელია, პრაქტიკულად შეუძლებელია, ვინაიდან ეს მუხლი არის, რომ ამერიკაში უნდა დაიბადო, მაგრამ თუ კი ეს ტრანსფორმაცია მოხდება, შეიძლება ეს კანონით შეიცვალოს. ამდენად ამ თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ მე მაქვს სიმპათია მასკის მიმართ, როგორც
ვიზიონერის და წარმატებული ბიზნესმენის აი ეს რომ ახსენდება და რომ ახსენდება ეს ინჟინერისთვის გამომგონლისთვის დამახასიათებელი ეს რაღაცა თვით სუიციდალური რაღაცა ხო აი ეს ამ თვალსაზრისით მეც მაჩერებს არა შიში ლოგიკური შიშია მე იმედი მაქვს უბრალოდ ვენსის იმიტომ რომ მიუხედავად მძიმე წარსულისა ვენსი ძალიან კარგად შეკრული ინტელექტი აქვს რა ვერს ლოგიკურიც ემოციურიც და ამიტომ შემთხვევითი არ არის რომ ყველა მხარე ვენსთან ემპათიით არის და სიმპათიით არის განწყობილი ეხლა თქვენი კითხვა იყო საქართველოზე რახანამდენ გიჟზე ვლაპარაკობთ ერთ სიგიჟე მეპატიება მით უმეტეს მილიონერი არ ვარ ყველას გვეპატიება ეს დროს ცხოვრობთ პატარა ქვეყანა ვართ ეხლა საუბარი საერთოდ წავიდა და პატას სიღრმეებს აღარ გამიმეორებ ვეთანხმები აბსოლუტურად რომ სოციალური ცხოვრება სოციალური მოდელები ძირითადად იცვლებოდა სულ ორიოდე შეიცვალა ძირითადად იცვლებოდა იმით რომ ერთი არ ვარგა აი როგორ ჩვენთან როდემდე უნდა იყოს არჩევნები იმ პრინციპით რომ ვიღაცა არ ვარგაო ხო და სოციალურ სისტემას თვლიდნენ მაგ პრინციპით ფეოდალიზმმა არ გაამართლა გადააგდეს რა შემოიტანეს არჩეული მეფე ხო ის პირველი მოდელი ხო არჩეული მეფე იყო ფრანგული მოდელი და ამერიკის პრეზიდენტიც იმპერატორი იყო პირველი წოდებით. ვაშინგტონის დღემდე არავინ არ იცის პრეზიდენტი საერთოდ ეს სიტყვა რას ნიშნავს? რისი პრეზიდენტი? ანუ თავმჯდომარე, რისი თავმჯდომარე? კაბინეტის თავმჯდომარე არ არის, არა პრეზიდენტია. ნუ უბრალოდ ეს მოუფიქრეს დირექტორი ხო, იმიტომ რომ ვაშინგტონს ქვიოდა იმპერატორი. მე ახლა უნდათ რაღაც უფრო ლეგიტიმური გაეხადათ რაღაც მაშინდელი ესე იგი განმანათლებელი ევროპისათვის. ხო, თან ნუ ალერგია იმპერატორობაზე და მონარქიზმზე იმაშვებოდა. ხო და ნუ რას ვამბობ რომ ეს ევოლუცია სოციალური სისტემებისა ინტელექტუალური გააზრების შედეგი არ არის. რაღაცით უკმაყოფილების შედეგია. და მე რაც ხელში მოხდება თუცბად იმას დებენ. ბურჟუაზია მოხდა და დადეს და კაპიტალიზმი გამოვიდა ასე შემდეგ. აი ეს დეფიციტი ახლავს კაცობრიობის განვითარებას, სულ ორი საფეხური იყო, ხო? რომ სპონტანურად ხდება რა, ემოციურად ხდება. პატარა ქვეყანა ვართ. ისევ როგორც ევროპის პატარა ქვეყნებს რო უყურებთ, იქ ბევრი რამე განსხვავებულია ვიდრე დიდებში, ხო? ხომ არ არის იმის შანსი რომ აი ეს ხარვეზები რაც ვიცით რომ სოციალურ განვითარებებს ახასიათებს ქართულმა სინამდვილემ გაითვალისწინოს და აწყოს თავის მიკროსამყარო ისე რომ არავის არ ჩამოეკიდოს და ამ დროს სრულფასოვანი იყოს თვითონ ეს ქართული ხელისუფლების მონაცვლეობა განვითარება და ასე შემდეგ ეს ისე რომანტიული იმისთვის პასაჟისთვის იმის გახსენებით რომ ვართ პატარა ქვეყანა და ამ პატარა სიმცირეს თავის პლუსი აქვს პატარა ქვეყანას უფრო ადვილად შეიძლება მოუძებნო ძალიან ხშირად ქონიათ უცხოელებს ეგ ეს აღფრთოვანება რომ უირაკაია პატარა ქვეყანა რო ხართ ყველაფრის გაკეთება შეიძლებაო ექსპერიმენტ და აი იქნება ამ მიმართულებითაც ვიფიქროთ, იმიტომ რომ ჩვენ აღებული გვაქვს რომ რასაც ევროპა აკეთებს, აი სოციალურ მოწყობაში, პოლიტიკურ მოწყობაში, ის ყველაფერი იდეალურია. არ არის სამწუხაროდ არც ის იდეალური. ისიც აი ასეთი მეფე გადააგდეს და მე რა იქნა და რაც იპოვეს ის დააყენეს. მე გააზრებული ინტელექტუალური საფუძველი არა აქვს, სულ ემოციური საფუძველი არის, რომ უნდათ რომ სიკეთე იყოს უფრო მეტი ვიდრე ბევრ ხალხს გაუწიოს ანგარიში ვიდრე
ერთ პიროვნებას. მაგრამ ხალხის ანგარიშის გაწევა შეიძლება დიქტატურის ისეთივე წყარო იყოს, როგორც ერთი პიროვნების ანგარიშის გაწევა. გიტლერი გახადა გერმანელმა ხალხმა და არა მარტო თვითონ გიტლერის ამბიცია. გამოკვლევები მაგაზე უამრავია, განწყობებდა, ხო? ხო და აი ამის რესურსი რომ ნუღარ ვიქნებით ბრმა ყველაფრის მიმართ რაც გარედან მოდის, რაც ისტორიულად ყოველთვის ჰქონდა. და იქნებ გქონდეს იმის შანსი რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გეყუნოდესო, ლელდღუნიამ რო თქვა, აი ეს პოლიტიკური და სოციალური ცხოვრება ჩვენ ჭკუაზე ავაწყოთ, ჩვენ ჭკუაზე კი არა, ჭკუაზე ავაწყოთ, რაციონალური საფუძველი გავუკეთოთ, აი ეს პერსპექტივა ძალიან კარგი იქნებოდა ქართული სინამდვილისთვის მე მგონი და რეალური არ არის ეს ძალიან თუ კი ინტელექტუალური რესურსი გვეყოდა ხელისუფლებებმა მოიფიქრეს ამ ინტელექტუალური რესურსის გამოყენება. თორე დანარჩენი პრინციპში საქართველოს მასშტაბებისთვის არ არის რა პრობლემა. აი იგივე ორსაფეხურიანი ხო ლაპარაკობთ. ბიჭო ორსაფეხურიანი ეგვიპტემ გაძლო იმაზე მეთხანს ვიდრე ქრისტეს ჩვენ ცივილიზაცია. რატო? იქაც ორსაფეხურიანი იყო ხელისუფლება. ფარაონის ხელისუფლებას მეორე საფეხურად ედგა ესენი ქურუმები რა თქმა უნდა. და ისინი იყვნენ ფაქტიურად ინტელექტუალური მხარე ქვეყნის მართვისა, ხო? და ისე იყო დაყოფილი რა, მხედართმთავრის ტიპის ფიგურა, გმირი, ინტელექტი და შემსრულებლები. აი ამ სისტემამ ამდენი ხანი გაძლო. არ არის გამორიცხული მაგის გაკეთება. ეხლა გამახსენდა ბატონ რამოს თქვენ თქმაზე, რომ ეს ეგვიპტეს ეს სოციალური სისტემა რო გაიხსენეთ, ინდოეთი ის რას აკეთებს ახლა? ამბობს ეს აპირებს კონსტიტუციაში კასტური წყობის დაფიქსირებას. ოჰო. ეს აი ერთი 10 დღის წინ წავიკითხე. ანუ სერიოზული მსჯელობა მიდის და სხვათა შორის კასტური წყობის მიმართ თავის სიმპათიას ასევე ჩვენი პატივცემულიც გამოხატავდა. ისა იარნისი. ანუ კასტობრივი ანუ სტრუქტურირებული საზოგადოება დღეს უკვე აღმოსავლეთში და დასავლეთში არის გარკვეული მოდა გაჩნდა მოკლედ რა ამის თქმა მინდა და კიდე რა თქმა უნდა იმაში რომელიც ალბათ ინდურ კასტურ კასტებს აი ბრაჰმანებს კი ეხლა იქ პრინციპში ეს კასტური წყობა დე ფაქტო ეს არის ეს ცხოვრობს თავის იმით ის რომ ყველაზე მრავალრიცხოვანი დემოკრატია მსოფლიოში ნუ ეს არის არ ვიცი ეხლა რა პარამეტრებით არის ეს დემოკრატია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი რაც თქვენ აღნიშნეთ მეორე მნიშვნელოვანი მომენტი რა თქმა უნდა ის არის რომ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ალბათ უკეთესია რომ ხარ პატარა ქვეყანა მცირე ქვეყანა და აი საწინააღმდეგოებულებიდან რომ გამოვიდე ამის მე მგონი პირდაპირი მაგალითი არის უკრაინა. უკრაინა რო არ ყოფილიყო დიდი ქვეყანა, ყველაზე დიდი ევროპაში რუსეთის გარდა, ის არ განადგურდებოდა. ის კატასტროფა რაც ეწევა და რა კატასტროფაშიც იმყოფება და თითქმის ტერმინალურ სტადიას ვადევნებთ თვალყურს არის სწორედ იმის გამო რომ მას ჰქონდა სტრატეგიული სიღრმე რომ ის იყო ტერიტორიულად ყველაზე დიდი ქვეყანა ევროპაში და იქ ცხოვრობდა 40 მილიონი რა თქმა უნდა ხო და ალბათ საქართველოს პლუსი რო პატარა ქვეყანაა მეორე და კიდე მეორე პლუსი რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში საქართველოს ინტელექტუალური რესურსი აქვს და იქნებ იყოს ეს ინტელექტუალური რესურსის ამოცანა იმაზეც რომ რასაც ვნახავთ ტრამპისა და მისი მიმყოლი მასკის ამ შეჯახებაში და ეს არ დამთავრდება ხო ამ დღეებში ეს რა თქმა უნდა ამას გაგრძელება ექნება ამ შეჯახებაში რა მოვლენებიც ამოტივტივდება იქნება აი აქედან თეორიული დასკვნები და ჩვენთვის სასარგებლო დასკვნებიც
გამოვიტანოთ და ვაქციოთ ის ინტელექტუალურ ბაზად იმისა, როგორ ვიცხოვროთ მომავალში. აუცილებლად ეს არის ძალიან მომეწონა ეს თქვენი პასაჟი და კიდევ ერთია ესეთი პირდაპირი დეზავუირების გარდა ეს არის შეტყობინება ჩვენი საზოგადოებისთვის. სხვათა შორის ისევ ქართულ მედიას რო დაუბრუნდები, აი ამ საკითხებს ძალზედ მნიშვნელოვან საკითხებს ქართულ მედია არ აშუქებს. აი მასკის და ამ დღეს ოპოზიციურ მედიას აი უყურე ეს ცოტა ხანი ხო ეს სიუჟეტის რო ვნახე მე ვკითხე რა აბსოლუტურად არ ადარდებს და რა თქმა უნდა ამ ომში გადარჩება ის ვინც არის ჭკვიანი, ვინც არის რაციონალური, ვინც არ არის შეპყრობილი რაღაცა ფსევდო კვაზი იდეებით ხო აი პატა ხო ამბობს ამას რომ ეს დემოკრატია ვერ გაარჩევ კვაზი დემოკრატია და ნამდვილი დემოკრატია რა არის ნამდვილი დემოკრატია აი მაგალითად ამერიკელები 60-იანებში წერდნენ აი გელბრეითი მაგალითად სოციოლოგია ეკონომისტი რომ ამერიკა არანაირი დემოკრატია არ არის თუ არის დემოკრატია ეს არის ელიტარული დემოკრატია და ჩვენ უყურებდით იქ 20 წლის განმავლობაში ხან ბუშის კლანი მართავდა ხან კლინტონების კლანი მართავდა და ეს გვარები მართავდნენ კენედის კლანი ხო ცნობილი. სანამ ესე იგი პატასთან ბოლო კითხვა, ანუ ბარემ მინდა გავიხილოთ რა კი ესე იგი უკრაინა ვახსენეთ, მაგრამ სანამ ამას შევეხებით, მოდით ეს სიუჟეტი მინდა რომ გავუშვა, სადაც ლატვიის სემში და მე გეტყვით თქვენ რატომ არის საინტერესო ეს სიუჟეტი. მოდით გავუშვათ. ხმაც არის ხო? მოკლედ, აი ეს არის დეპუტატი ლატვიური Нас больше русский язык, наш язык. Вот. არა ეთიკური ჟესტი. ესე იგი ლატვიის დეპუტატი, ლატვიის სეიმის დეპუტატი პარლამენტის ალექსეი როსლიკოვი, ну, ატყობთ რომ რუსია წარმოშობით. ესე იგი ამოვიდა ამ ტრიბუნასთან სეიმის და ამბობს შემდეგ ჯერ ლატვიურად რაღაცებს ლაპარაკობს და ამბობს იმას რომ როგორც ჩანს რომ ჩვენ ვართ უფრო მეტნი რუსული ენა არის ჩვენი ენა მე ამ გამოსვლას ამთავრებს რუსულად ამბობს იგივე ჩვენ ვართ მეტნი რუსული არის ჩვენი ენა ანახა არაეთიკური ჟესტიც ხშირად ფეხბურთელების არგებლობენ ამ ჟესტით გოლის გატანის შემდეგ მაგალითად ამ ჟესტს იყენებდა მე მგონი ვლადიმერ გუცაევი როდესაც კალცეის გაუტანა პირველი გოლი მოკლედ და ამან გამოიწვია აღშფოთება ამ ლატვიურ იმაში პარლამენტში თავმჯდომარემ ესე იგი აიძულა და განდევნა საერთოდ დაატოვებინა პარლამენტის ხდომა რატომ ჩავთვალე რომ ეს არის მნიშვნელოვანი. შემდეგ ახლა ლატვიაში მე გარკვეული რამდენიმე თვის განმავლობაში პროექტზე მუშაობდი და ვცხოვრობდი. დავრეკე იქ არის რეზონანსი, არის სერიოზული ღელვარება, დავრეკე ასევე ჩემს მეგობართან, კოლეგასთან ესტონეთში, იქაც არის რუსული თემი, ძალიან გავლენიანი მრავალრიცხოვანი, იქაც გრძნობენ გარკვეულ ვიბრაციას და ორივესთან შევთანხმდით იმაზე, რომ არის ეს გარკვეული შედეგი არის რუსული კამპანიისა, რომელსაც აწარმოებს უკრაინაში და განსაკუთრებით გულისხმობ ბოლო 2 თვეს. ამ 2 თვეში მათი შეტევა უკვე სისტემურ ხასიათს იღებს, გადიან საშუალოდ იქ 12 კილომეტრს, მხოლოდ წინათვის განმავლობაში მე მგონი 300-მდე კვადრატული კილომეტრი, 1000 კვადრატული კილომეტრი ჰქონდათ აღებული და მოკლედ როგორც ჩანს და თუ კი გავითვალისწინებთ ტრამპის ნეიტრალიტეტს, ანუ ჯერ ისევ იკავებს თავს და არ აწესებს რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს. სტამბულის მოლაპარაკებები ეს არის მხოლოდ რიტუალი და ტყვეების გაცვლა. უკრაინა მოითხოვს ომის შეჩერებას, რუსეთი ამას არ აკეთებს და ამ თვალსაზრისით, როდესაც ჩვენ საუბრობთ თანამედროვე კაპიტალიზმის, ლიბერალური დემოკრატიის ეპოქის დაისზე, დასასრულზე, და ბატონო რამას თქვენი აზრით, რუსეთ-უკრაინის ომმა რა გავლენა შეიძლება მოახდინოს აი ამ არსებული სისტემის დემონტაჟზე? მე თქვა ვაიმე ძალიან ისეთი შეხედულებები მაქვს რომ შენც იცი ცოტა იმას შეიცავს იქ რაღაც შეთქმულების თეორიებს კი ბატონო
მე არ ვიცი თან ახლა ძალიან მოკლედ უნდა ვთქვა ანუ შენ რა მკითხე როგორ მოახდენს გავლენას უკრაინის ომი აი ამ დასავლური ცივილიზაციის კრიზისზე კრიზისზე და ახალი წესრიგის მაშინ მოდი გეოპოლიტიკურად განვიხილოთ საიდან დაიწყო ეს ომი რა თქმა უნდა ამას აქვს ზუსტად აი ამ ცივილიზაციური და აი ამ კაპიტალიზმის კრიზისის ესე იგი გამოვლინების სტატუსი რა ამ ომს ეხლა ბევრი დასავლელი ანალიტიკოსი მათ შორის ჯეფრი საქსი და კიდევ ბევრი რომელიც აი დღევანდელ კონფერენციაზეც იყვნენ რომელიც თბილისში გაიმართა დღეს ამერიკელი და ინგლისელი ცნობილი ანალიტიკოსები იყვნენ ჯეფრი საქსი იყო ჩართული ონლაინ მან თავის შეხედულებები კიდევ ერთხელ გაიმეორა მაგრამ მე ვიტყვი იმას რასაც ჯეფრი პატა იქნებ სხვა ბარემ რა კონფერენცია იყო და დაასახელ ჯეფრი საქსის გარდა კიდე სხვა გვარები დაასახელა ვინ მოაწყო რას ეხებოდა კონფერენცია და შემდეგ ბარემის მდგრად განვითარებას ეხებოდა მაგრამ იქ იყო ესე იგი გეოპოლიტიკური თემებიც განხილული ცალკე სესიებზე სადაც აი ეს ამერიკელი და ინგლისელი ანალიტიკოსები იყვნენ აკადემიური წრეებიდან აკადემიურს და პოლიტიკურს მაგალითად ჯეკ მეტლოკი იყო ყოფილი ელჩი ცივილის დროს იყო საბჭოთა კავშირში ამერიკის ელჩი სხვათა შორის მან თქვა რომ ამერიკაში არავითარი დემოკრატია არ არის ოღონდ ეს არ იყო რაღაცა განსაკუთრებული ამას ყველა რესპუბლიკელი ამბობს და ისიც რესპუბლიკელია და მან თქვა რომ ამერიკაში არის რესპუბლიკა და არა დემოკრატია თუმცა რაღაც დემოკრატიის ნიშნები არის ამერიკაში ეხლა აღარ გავაგზელებ უბრალოდ ზაიშორს აღვიყვანს ეხლა მე რა მინდოდა მე თქვა რომ მეტლოკი მშვიდობი დაბრუნდეს შტატებში აი ამას ყველა რესპუბლიკელი იძახის ეს უბრალოდ ჩვენ არ ვიცით რომ ამერიკაში დემოკრატია არ არის თორე ამერიკის ნახევარი ჩვენ ვიცით რომ ამერიკაში არის დემოკრატია და საქართველოში არის ტირანია ხო ну მოკლედ რაც არის ახლა კიდე წავკე თემა ჯეფრი საქსი რას იძახის რომ დაიწყო ომი იმიტომ რომ ნატოს გაფართოება იყო ესე იგი ზეპირი მოლაპარაკების შედეგად რუსეთთან მაშინ საბჭოთა კავშირთან შეთანხმებული როგორც დაუშვებელი რამ და ეს შეთანხმება დაარღვია დასავლეთმა მივიდა რუსეთის საზღვრებამდე რუსეთმა ეს ვეღარ მოითმინა და დაიწყო ომი ეხლა მე რაღაც ცოტას დავამატებ რომ აქ ცოტა უფრო რთულად იყო საქმე და ერთ კითხვას დავსვა კი დიდი ხანია მიაღწია საზღვრებამდე დიდი ხანია რატომ დაიწყო ომი ეხლა ჩემი პასუხი რა ყველაფერს ვამოკლებ ძალიან იმიტომ რომ რუსეთმა ჩათვალა ზუსტად რომ ეს არის კრიზისული მომენტი მთელი დასავლური ცივილიზაციისთვის ჩინეთი უკვე არის იმდენად ძლიერი რომ ესე იგი დასავლეთი დგას გადაწყვეტილების წინაშე ესე იგი გამოიყენოს თუ არა ყველაზე უფრო კარდინალური ზომები ამ ჩინეთის განვითარების შესაჩერებლად ჩემი როლი აქ იზრდება ეხლა მე ან ერთს უნდა მივემხრო ან მეორეს და ჩემი გადაწყვეტილების მიღება დასავლეთის მიერ დამიზნებული თოფის ესე იგი ქვეშ იქნება ესე იგი ჩემი მონად გადაქცევა რომ დასავლეთის ხელში და ამ დროს შემიძლია გავხდე მეფე თუ მე დასავლეთს მოვთხოვ რომ ეს თოფი მომაშოროს დამელაპარაკოს როგორც თანასწორს მაშინ ეს ორი დიდი ძალა რომელიც მსოფლიოს ეკონომიკური სისტემის ფაქტიურად მაკონტროლებელი პრეტენზიები აქვთ ორივე მე მომთხოვს თავის ხარზე გადასვლას ჩემი გავლენა გაიზრდება ანუ მე კინგმეიკერი გავხდები ამიტომ რუსეთისთვის ზუსტად ეს მომენტი აღმოჩნდა ესე იგი
გადამწყვეტი რომ მიეღო ის რასაც აქამდე იძახოდა რომ აი მე თქვენ დამჩაგრეთ მე ამას არ უნდა ვითმენდე და რაღაცა აი დადგა ის მომენტი რომ გადამწყვეტი ზომები ეხმარა თორე ეს ზომები ეხლა რუსეთისთვის ძალიან ტრაგიკული და ტრამვულია ფაქტობრივად ეს არის ძმათა შორის ძმათამკვლელი ომი და ვინმეს თუ გონია რომ რუსეთი ამას ესე იგი ცეცხლს შეწყვიტავს ამე იმას უკრაინას დაუთმობს იმაზე ამერიკაზე და იქ ყველაფერი ესე იგი დაბრუნდება ისე იმ ადგილას სადაც ომის დაწყებამდე იყო ეს ძალიან ცდება ამაში რა თქმა უნდა რუსეთი ამას არ გააკეთებს რა თქმა უნდა ამერიკის და ევროპის გავლენა რუსეთი ბოლოს მოუღებს უკრაინაში ეს რაფასად დაუძლება ეს სხვა საკითხია მაგრამ აქ მიზანი ვთქვი მე ესე იგი რა იყო რუსეთის მიზანი და თვითონ ეს მიზანი გამომდინარე ზუსტად ამ ცივილიზაციურ კრიზისიდან დასავლეთს არ შეუძლია ჩინეთის აღმავალი ესე იგი გავლენის შეჩერება რუსეთის მიმხრობის გარეშე. ამავე დროს მას არ შეუძლია ის რომ რა ქვია რუსეთი ესე იგი თანასწორ პარტნიორად აღიაროს და მით უმეტეს რაღაცა ესე იგი მსოფლიოზე გავლენის მოპოვების საშუალება მიცეს. ამიტომ ეს ბრძოლა ფაქტიურად დასავლური ცივილიზაციის დამამთავრებელი აქტია. ანუ ამის შედეგი, რა თქმა უნდა, დასავლეთი აქ ვერ გაიმარჯვებს. ეს არის ჩინეთის დასაკები და ეს ჩვენ თვალწინ მთავრდება დასავლური ცივილიზაცია. აი ეს კურტის იარვინის ეს რადიკალური თეორიები ზუსტად ეს ასოწარკვეთილების შედეგად დაბადებული რაღაცა გიჟური თეორიებია, ხოლო შიგნით მიმდინარე დასავლეთის დეკადენს კი ბატონო რამას გუნდის გახსნას მაგის შედეგი. ევროპა ფაფუ. ევროპაზე კი ბატონო, მაგრამ ევროპა ყოველ დასავლური ცივილიზაცია ხო ამერიკის შეერთებული შტატებიც არის. რამდენად ატარებს ამერიკა დასავლურს, აი განმანათლებლების ევროპის სულისკვეთებას კიდე საკითხია. სხვათა შორის მერცი ხო ჩავიდა ჩვენ ახლა ეს დაჩრდილა ამ მოვლენებმა ყველაფერი და ჩაუტანა ისა რა ქვია მეტრიკა კი არა ხო ნუ სერტიფიკატი ბაბუა დიდი ბაბუის დაბადება ფრიდრიხი ის ხო გერმანელია წარმოშობით და სხვათა შორის შტატებში რა გასაკვირის არ უნდა იყოს დემოგრაფიულ ჭრილში რო განვიხილოთ ეთნო იმას წარმომავლობას გულისხმობ უფრო მეტია გერმანული წარმოშობის მოქალაქე ვიდრე ინგლისური, ირლანდიური და ირლანდიური. კი, ეგზამ ჰიტლერის მერე მაგ ტენდენცია. ხო და მე მგონია რომ ეხლაც ამერიკა შეაჩერებს მშვიდობის მტრედობას, მიუშვებს, თქვა კიდეც რა უნდა მიუშვაოს, როცა ჩხუბობენო, მიუშვებს ამათ ჩხუბს იქამდე სანამ ეს ჩხუბი ევროპას არ შეიძერებს. ისე ოპტიმისტურად ვასრულებთ გადაცემას. სამწუხაროდ კი ბატონო. უღრმესი მადლობა. ძალზე საინტერესო, ძალიან ორიგინალური, არასტანდარტული, როგორც დარწმუნებული ვიყავი და ამ შემთხვევაშიც ასე იყო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო პატაბატონო რაბას. ძვირფასო მეგობრებო, გემშვიდობებით 4 შაბათამდე შეხვდებით ეპშტეინთან კუნძულზე და იქ უკვე ბევრი მასალა გვაქვს შეთქმულებისთვის და ზაზა შათიაშვილთან და ნიკოლა შულცანიცად გავაგზავნებთ ამაზე საუბარს. კარგად ბრძანდებოდეთ.